მოგესალმებით. დღეს ვაახლებ მუშაობას თავისუფალ უნივერსიტეტის ადმინისტრაციათა ეროვნული ინსტიტუტის ფორმატში. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ახორციელ პროექტს, რომელიც ხარდაჭერილია ამერიკის საელჩოს მიერ და რომელსაც ჰქვია დაწერილი კანონი, მისი მიზანი არის მოქალაქეთა ჩართულობით, მათი შეხედულებების გათვალისწინებით, მათი მოსაზრების გათვალისწინებით, წვლილი შეიტანოს საქართველოს კანონმდებლობაში, ოფაში და ადამიანის უფლებათა სტანდარტებთან დაახლოებაში. ჩვენ დღევანდელი კომისიის დომის სტუმრები არიან, მოწვეული ექსპერტები არიან დავით ზედაშვილი, რომელიც წარმოადგენს თავისუფალ უნივერსიტეტს, ბატონი ზურაბ ჯაფარიძე, რომელიც არის პარლამენტის წევრი, ბატონი დავით დაქჩაშვილი, ასევე გახლავთ საქართველოს პარლამენტის წევრი, ქეთია ბაშძე, რომელიც არის სამართლის ექსპერტი ადამიანის უფლებათა სამართალში, მათ შორის და თქვენი მომორჩილი გიორგი შენერაძე გახლავართ. ამავდროულად დღეს პირველ ინიციატივას წარმოქმნით ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტი ანიმის გულაშვილი და მეწარმე ქალთა ფონდი, რომელთა მიერ მომზადებული ინიციატივა შეხედულებების წინადადებას დაკავშირებულია საქართველოს საგარეო კოდექსით საშემოსავლო საქმეთა გადასახადთან დაკავშირებულ შეღავათებთან. ამიტომ მოდით თავდაპირველად ამ თხოვრიოდეს კითხვის ინიციატივის შესახებ და შემდგომ წარმოდგენილი არიან თავად მეწარმე ქალთა ფონდის წარმომადგენლები და ისინი დაგვაშვნენ საქმეთა ინიციატივას. მოგესალმებით, მე დახლავართ ანიმ ხიგულაშვილი და წარმოადგენ მეწარმე ქალთა ფონდის ინიციატივას, რომლის მიხედვითაც მათ სურთ, რომ საქართველოს საგადასახადო კოდექსის 82 მუხლის მეორე პუნქტში შევიდეს ცვლილება. თავად უკეთ გაგვაცნობენ პრობლემის არს და პრობლემის გადაჭრის გზასაც, ამიტომ ეცადება, რომ თავად გაგვაცნონ, რა ის ხედავენ პრობლემას. მოგესალმებით, მე ვარ მეწარმე ქალთა ფონდის იურისტი. მეწარმე ქალთა ფონდი უკვე ძალიან დიდი ხანია ქალთა პრობლემებზე მუშაობს, ამიტომ მუშაობს და ჩვენ შექმნილი გვაქვს ქსელი ერთადავამარცხებ სიღარიბეს, სადაც გაერთიანებული არის 12 არასამთავრობო ორგანიზაცია და სწორედ 12-ვე არასამთავრობო იმერეთის რეგიონში მოქმედი მხარს უჭერს აღნიშნულ ინიციატივას, უნდა აღნიშნო. და რამ გამოიწვია ხა ჩვენ ეს ინიციატივა, რატო დავაპირებთ? ჩვენ ეს ინიციატივა დავაპირებთ იმიტომ, რომ როგორც ვიცით, მაღალმთიან რეგიონში ქალები აღნიშნული შეღავათით სარგებლობენ. ეს იყო ერთ-ერთი საკითხი, რომელიც მთავრობას ჰქონდა და ხელისუფლებას და პარლამენტს ჰქონდა, ისე რომ თავისთავად პლუს უწევდნენ ამის გამო, რომ მაღალმთიან რეგიონში ქალები მიიღებდნენ შეღავათს, თუმცა ღა უნდა აღნიშნოს, რომ ბარშიდაც ჩვენ არ აგვაქვს უკეთესი სიტუაცია, ქალების მდგომარეობა ბარში არ არის მთაში ცხოვრები ქალებისაგან დიდად განსხვავებული და აღნიშნული შეღავათი კარგი იქნება, თუ თელ საქართველოში გავრცელდება და ადამიანი, განსაკუთრებით ჩვენ ხარს უსვართ მრავალშვილიან დედებს, თქვენ კარგად იცით, რომ სტატუსი მრავალშვილიანი დედა საქართველოში არ არის. ეხლა მუშაობს დემოგრაფიული განვითარების ფონდი ამ საკითხთან დაკავშირებით და ამიტომ ჩვენ აღნიშნეთ, რომ დედა, რომლის კმაყოფაზია 18 წლამდე ასაკის 3-ზე მეტი შვილი, ჩვენ მრავალშვილიან დედად მიიჩნიეთ ადამიანი, რომელსაც ჰყავს 3-ზე მეტი არასრულწლოვანი შვილი. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ ისა დასაქმებულმა ქალებმა ისარგებლონ აღნიშნული შეღავათებით და ადამიანს, ქალს, რომელსაც აქვს 10,000 ლარამდე შემოსავალი, რომლის დღიური შემოსავალი არ აღემატება 10,000 ლარს, გათავისუფლებულ იქნას საშემოსავლო გადასახადისაგან. ეს არის ჩვენი ინიციატივა, ეს არის საგადასახადო კოდექსის 82 მუხლის ავეთე პუნქტი. თუმცა საქართველოში გავრცელდა აღნიშნული ინიციატივა. ჩვენ გარკვეულ სამუშაოებს ამ კუთხით ჩატარებული გვაქვს ორგანიზაციას, იმიტომ რომ ეხლა ქსელი როცა იკრიბება, ჩვენ სერიოზულად ვუყურებთ მათ იმ საკითხს, განსაკუთრებით როცა ქალთა უფლებების დაცვას ეხება საქმე და გამოვითხოვეთ ინფორმაციები, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ვიცით, ეს ჩვენ ცენტრალურ ბიუჯეტში გამოვიწვევს ცვლილებებს და გვინდოდა, რომ ცოტა ისეთი მიახლოებული დასაბუთება გვეპოვნა, რომ ფინანსურად რა სახის ცვლილებას გამოიწვევა ცენტრალურ ბიუჯეტში, მაგრამ როგორც საკსტატიდან გამოთხოვილ ინფორმაციაზე დაყრდნობით და სოციალურ მომსახურების აგენტობანაც გამოვითხოვეთ ინფორმაცია და აღნიშნული სტატისტიკა მათ არა აქვთ ჩვენ დასამწუხაროდ, ხოლო დემოგრაფიული განვითარების ფონდი, რომელიც მუშაობს იმაზე, რომ გამრავლდეს ქვეყანა და მრავალშვილიანი ადამიანები ბევრი იყოს საქართველოში, სტატისტიკა ჩვენ საერთოდ არ მოგვაწუდა ინფორმაცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დემოგრაფიული განვითარების კონტექსტში. დიდი მადლობა, მე მექნება პირველი შეკითხვა შეიძლება შემდეგ თავის თუ კი.
Deda unda qopeliqo tu mama unda qopeliqo, magram chven piradat organizatsia dedas gulisqobs, mravalshvilian khats dedas gulisqobs. Mara arakhart chamoqalibebuli. Tuntsa chamoqalibebuli aravart jer amsakitkan. Meore, ai ragazlebt artsmunebulobas, ai eseti tsvileba, romelis, nu ai zalyan minimaluri. Kho. Ano, che garkouzilat sheleva vtkot kosmetikurits ari, ro ai 10000 gaqs da karki, nu ik sashemosavos ar gadaixti, tu ki samishvili geqola. Ну, эс оджахის ფინანსურ მდგომარეობას სერიოზულად რაღაცა თქვა, თვისებრივად გაუმჯობესებს და საერთოდ სიღარიბის პრობლემას რამენაერად გადაჭრის. ხო, არი ფიქრიოთ, რომ სუ სხვა ზომები არის საჭირო იმისათვის, რომ სიღარიბე გადაიჭრას. რა თქმა უნდა, სიღარიბის გადასაჭრელად ყველანაირი ზომა უნდა მიიღოს სახელმწიფო მასშტაბის ადამიანებმაც, მაგრამ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ეს აღნიშნული ინიციატივა ინგლისსაც ჰქონდა თავის დროზე, როცა დემოგრაფიული პრობლემები იყო ინგლისში და ჩვენ გარკვეულწილად ვიხემძღვანელეთ იქედან, რომ ჩვენთანაც ყოფილიყო აღნიშნული პრაქტიკა, რომ რაღაც წამახალისებს და ინგლისში თუ იცით. დიახ, რაღაც გარკვეული შედეგები მოიტანა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა როცა ვუყურებთ შობადობის მაჩვენებელს საქართველოში, თუნდაც ცირედი საჭიროებს იმას, რომ წამახალისებელი ღონისძიება რაც იქნება სახელმწიფო გაატაროს. შეიძლება მეც ამ ბატონმა დავითმა რო აღნიშნა იმ კუთხე და თუ ხედავდა ჩვენი ხედვა თუ რაღაცა იმ ეკონომიკური კუთხით, სოციალური კუთხით კიდევ რაში შეიძლება აი რაღაცა კონტექსტი ამას რო დაუკავშიროთ. ჩემი აზრით აი ჩვენი ორგანიზაცია ინგამ სწორად აღნიშნა რომ არა მარტო ისე ზერელი დაგვიწყია ამ თემაზე საუბარი, არამედ ჩვენ გვქონდა მაღალმთიანი რეგიონის გამოცდილება და უკვე რო შედარებით ის გავაკეთეთ უკვე სხვა საქართველოს სხვა კალაკებში. მაპატიეთ, მაგრამ ნახეთ რომ მაღალმთიან რეგიონებში შობადობის ბუმია, ამის მერე რაღაც არ დაგონახეთ. მე სულ სხვა რაღაცა მინდა რომ ვთქვა, იმიტომ რომ მაღალმთიან რეგიონში კარდაკარის პრინციპით მე თვითონ გავაკეთე კვლევები პროექტის ფარგლებში და როდესაც შედარებითი ანალიზი გავაკეთე მაღალმთიან რეგიონში აი მრავალშვილიან დედებზე, რომელსაც ერთიდან სამი და ასე შემდეგ უფრო მეტი შვილები ყავთ და შედარებითი ანალიზი ინგას მოკლეებთან, როდესაც ჩვენ არანაირი ინფორმაცია არ ქონდა და შედარებითი მონაცემები ერთმანეთს დაუკავშირეთ, ძალიან დიდ ცვლილებით და უარყოფით კონტექსტებს წავაწყდით და ეს გამოიწვია არა მარტო იმან, რომ აი დავშვათ 2-3 შვილიანს ქონდეს ეს შეღავათები თუ 10000 ლარს
ლარის ფარგლებში და შეღავათების საგადასახადო კუთხით იქნეს გათვალისწინებული, ხო? ეს არ ნიშნავს მარტო იმას, რომ აი მარტო ეს მოუტანს ამ ხალხს სიღარიბიდან თავის დაზრუნების საშუალებას, ხო? აქ შეიძლება თქვენ აღნიშნეთ სოციალური კუთხე, სოციალური სფერო და აი სოციალური კუთხე, რა თქმა უნდა, თუ გავითვალისწინებთ, იმას აუცილებლად უნდა იქნეს გადასახედი არის, რომ ხალხი არ უნდა იყოს მიჯაჭული მარტო სოციალურ დახმარებას, არათუ იმიტომ უნდა გაიზარდოს შობადობა, რომ იმ ოჯახში ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ თუ 3, 4 და 5 შვილის ის სოციალურ დახმარებას ღებულობს და რაღაცა კუთხით ეს ერთმანეთს უპირისპირდება, ხო? მაგრამ თუ ჩვენ ამას ასე გავითვალისწინებთ, ხო? და არ ვიცი თქვენი მხარდაჭერის კუთხე როგორი იქნება, მაგრამ სტატისტიკური მონაცემები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს ძალიან დიდ საშუალებას იძლევა, იმიტომ რომ მრავალშვილიანი დედა რომ სამუშაოზე გადის, ის მუშაობს და ასეთი პატარა შეღავათებია რა, რასაც ჩვენ ახლა ამას უწოდებთ. პატარა არა, თუმცა ცოტა მნიშვნელოვანი შეღავათია, თუ ამასაც რაღაცა კონტექსტში გავითვალისწინებთ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ალბათ ბატონო ზურგი. ანუ ჩემ პირველ კითხვაში მიზანი რა არის საბოლოო ჯამში ამ ინიციატივის, თქვენ ამ ინიციატივით გინათ რომ დემოგრაფიული სურათი გაუმჯობესოთ თუ გინათ რომ სიღარიბეს ებრძოლოთ? დემოგრაფიული და გარკვეულწილად 10000 ლარი ეს დავიან გარიშო, ჩვენ ასეთ დიდი შემოსავალი არ არის. არა, ეგ მესმის. ვოთ, არ როცა ამაზე დაიწყეთ მუშაობა, მიზანი რა ქონდათ, რომ გამრავლებას შეუწყოთ ხელი ამითი თუ ის, რომ მრავალშვილიანი ოჯახები არიან გაჭირებულები და რაღაც განსაკუთრებულ მოპყრობას და ანუ სიღარიბეს ებრძვით თუ გამრავლება გინდა? მარტივად რომ თქვი. ეგ ხალხა გაზიარებს ებრძვით და ხო, თავისთავად სიღარიბეს ებრძვით გამრავლებაც მინდა ერთის და ხო, კიდევ მინდა გაზიარებაზე მაინტერესებს. ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით საქართველოს როგორ ქვეყანათა რიცხვის ეკუთვნის და ხო, ერთი წამინდა ამ რავალრიცხოვნებამ და იმამ შედარებით იყო, ეს იყო 2002 წლის მაჩვენებელთან შედარებით 14.7% და 2014 15 წლების შობადობის მაჩვენებელი, ეს თუ დავაკვირდებით ამ ციკს, ჩვენ არ წამოგვიღია დღეს ეს იგი, მაგრამ დადებითი სტიმული იქნება, საკმარისი სტიმული იქნება, აი მაგალითისთვის თუნდაც ბარში ვთქვათ ადამიანი თა ოჯახში, რომელსაც აქვს 10000 ლარამდე შემოსავალი, მათთვის იმის ცოდნა, რომ მათი შემოსავალი არ დაიბეგრება 10000 ლარამდე, იქნება ჩვენი აზრით საკმარისი სტიმული იმის, რომ მესამე შვილი ყავდეთ ან მეოთხე შვილი ყავდეთ. თქმა უნდა. ან იგი მაგალითად როგორც ქონი ეგეთი საცნობია. შედეგები. ერთი რამ რომ ვთქვათ, რომ აი მე რაც კორელაცია მანამდე მინახავს სოფლის სხვა ქვეყნებში, სადაც სიგარები გაცილებით მეტია, იქ უფრო მაღალია შობადობა ამის მაჩვენებელი. ანუ კორელაცია პირიქით არის. და ჩვენ ვამბობთ, რომ ეკონომიკური მდგომარეობა უნდა გავაუმჯობესოთ, რომ მიზანი მაქვს შობადობა გაიზარდოს. ეს რატო ხდება, იცით? შობადობა არა იმიტომ, რომ თუ სოციალური დახმარებები არის ამ შობადობის მიხედვით, ადამიანი უკვე აღარ სად ნახეთ აი რა სტატისტიკური ისეთი ჩვენი მიზანი ხომ უნდა იყოს სწორედ ქალგაზრიერება და არა შობადობის ხელოვნურად გასა გაზრიერება რა თქმა უნდა მიზანი ეს კეთილი კითხვა მაქვს მე ზუსტად იმიტომ რომ მე როცა წავიკითხე თქვენი შემოთავაზება უფრო დავინახე აქ ქალთა გაზრიერებაზე მიმართული მიზანი იმიტომ რომ თქვენ უმეტეს ახსენებთ რომ სწორედ ქალშვილიან დედებზე ქონდათ საუბარი და არა მამებზე ამ შემთხვევაში და ამ ეს ასპექტი რამდენად თქვენი აზრით მნიშვნელოვანია სტატისტიკა თუ გვაქვს რომელიც დაადასტურებს მსგავსი ღონისძიება ეხმარება ქალებს მათი გაზრიერებაში და კიდე მაინტერესებს აქ მარტო ხელა დედებზეა საუბარი არა მარტო ხელა დედებზე არ არის მარტო ხელა დედები აქ ქალებზე არის რომლებიც ძალიან რომელთაც კითხვა მაგალითად ეს ოჯახია მთლიანად და ოჯახის შემოსავალი არის საკმაოდ დიდი და ამ შემთხვევაში ან მაგასაც გაშვიდა კითხვა ანუ ოჯახში ოჯახია მრავალშვილიანი და мама თუ არის დასაქმებული და მარტო мама არის დასაქმებული პირობითად ეგრე წარმოვიდგინოთ და მისი შემოსავალი არის წელიწადში 10000 ლარზე ნაკლები ამ შემთხვევაში ის არ თავისუფდება ჩვენ мамаზე დედა უნდა იყოს აი პირი რა ქრო წერია პირი მაგ საკითხს ხათაშორის აკიმ რა რაც მოყვა იქიდან ესე გავიგე რომ მარტო ხალხზე იყო ლაპარაკი და საბოლოო ვარიანტი ამ ცვლილების ესე ეს ქონდა მაგაზე ჩვენ დისკუსია რომ დაუშვათ მამას ხდი შვილებს ხო რა არ უნდა საშაოსა გადასახადენ არ უნდა გათავისუფლდეს
და თუ არ ზდის ხო მეც მაგებაი თუ ოჯახი არის ღარიბი და მას შეიძლება დახმარება ოჯახი არის ღარი ეს ხო არ იქნება რომ ოჯახი იყოს ამაზე სუმა ხომ მეკამათ მაგრამ ეგეთი რაღაც წარმოიდგინე და ხო ოჯახი იყოს ღარიბი და ერთი წევრი იყოს რომ რაღაცა მდიდარი ხო შეუძლებელი არ თუ დახმარება შეიძლება ოჯახი შეიძლება ხო თავის ბავშვებიან მამიან დედიანა ყოველას და ამ შემთხვევაში ამიშობა დედა დასაქმებულ თუ მამა ამიტომ პირები წერია ჩვენ მათ და ora es dasakhvetsa. Kargit, am natsilshi ro gaqt garqveuli sakitkhi gasagebia, magram daushvat khoshebro iqos ojakhi, sadats aris daushvat 4 bavshi, 4 arasultsovani, 418 tsilis asaks meugzdaveli piri, aris deda, romelis aris daushvat tsiramatsarme, aqs 10000 laramde shemosavali, magram asopeshi aris mamats asave, romosot sitqvase aqs zalyan didi shemosavali. Tkven ratom ar uqurebt ojakhis shemosavals, es ma interesebs am kutkhit erti da meore tu უყურებთ ხო თქალებს, მაშინ მე მე კიდევაც მეჩვენება, რომ მარტო ხელა დედებზე უნდა გავამოხულოთ ყურადღება, რომლებსაც რეალურად სხვა ტიპის პრობლემები უდგათ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ სამყაროში. და მარტო ხელა მამებზე შეიძლება შეხება. თუმცა მარტო ხელა დედის შემოსავალი, მარტო ხელა დედა გათავისუფლებულია სა შემოსავალ გადასახადისგან. დაშიც არის კარგი ლოგიკა. და კი მისა. დოდიში ნებისმიერი მარტო ხელა დედაა გათავისუფლებული თუ სამშვილიანი? მარტო ხელა დედა ნებისმიერი, ეგ ესე გვეუბნება საშემოსავლო. ანუ კანონი ისეა. ანუ კანონი უფრო პროგრესული ამ შემთხვევაში, ვიდრე თქვენ ახლა. მაგრამ რა ხდება, იცით მარტო ხელა დედის სტატუსის მოპოვება ძალიან რთული თორემ. ეს უკვე მამა არ უნდა იყოს ნობეტი, მე ბავშვი შეგარ არის მარტო ხელა დედაცნება, ესეთი იყო უკვე კომბინაცია. თქვენ შენიშნა ნამდვილად მართებული არის აი ამიტომ. ხო, თუმცა ეს ის შენიშნა, რომელიც ჩვენ გქონდა ქსელის შეხვედრაზე და ნამდვილად მართებული არის, იმიტომ რომ ქალთა ორგანიზაცია ზაცია რო ვართ უფრო მეტად აქცენტი ამაზე გადმოვიტანეთ კომასია ინგა და ჩვენც ცოტა რაღაც სხვაგვარი მიდგომაც უნდა ამ შემთხვევაში კიდევ ამ შეიძლება ხო ვქოთ ორი შვილი ყავთ ანუ რა შვილიში რამდენი თובה 3 და მეტი ხო ანუ ორი შვილი ყავთ და მესამე შვილი აიყვანეს მე რომ ისე შვილი აყვანილი შვილი შვილში წარუთანაბდება კათოლიკოს კათოლიციზმული გაქვთ ამ შემთხვევაში შეღავაც დაექვემდებარება ხო რა თქმა უნდა ის შვილია უკვე ნამდვილ შვილთან თანაბრდება და კანონიც და ჩვენ რა უნდა მაინტერესო თუ ქონათ მაგაზე ნაფიქრით თუ ქონათ და მარტო შემოსავალს რატო აბავთ ანუ ამ იმას ხო შეიძლება მაგათი სხვა კრიტერიუმებით შემოიღოთ რა კრიტერიუმებზე შეიძლება მიაბათ ანუ შემოსავლის შეიძლება არ კონდეს ის თქვა შეიძლება ოჯახს არ კონდეს ფულადი შემოსავალი რომელიც შეიძლება ეს აღრიცხული იყოს რა მაგრამ რაღაც არის რაღაც ნატურალური მეურნეობა ქონდეს ბევრი ძროხები ყავდეს ღორები ყავდეს არის არ ოჯახ შეიძლება არ უჭირდეს საერთოდ და იმის გამო რომ რაღაც დიდი საოჯახო მეურნეობა ქონდა შეიძლება არ ყიდის ამ რაღაცებს უბრალოდ საჭმის პრობლემა არა აქვს შეიძლება იმ დესკრიპციის რაღაც ტრანსაქციის პრობლემა არა აქვს და რაღაცა მარტო შემოსავალში გადის როგორც იცით აა დასაქმებულში ყველა გადის რაც 1 ჰექტარი მიწა შემოსავალია მიწა თუ აქვს რაღაცა უკვე გადის მაგრამ აქ ჩვენ მიწა შემოსავალს იხდის იმ ხალხს იმ არა მაგრამ ბატონო ზურა მე როგორც ხო მონეტიზაციისკენ უფრო მიდის ხო ანუ დახმარტო რატო შემოსავალი რატო არის იქით ძლეოდე სახელმწიფო ფულს ყველასთვის ისაც უჭირს მეგონი ეგ იყო ხო კითხვის არსი რა პრინციპი მეფიქრობ ორთა შვილი წლის პოლიტიკას რომელიც სოციალურ სფეროს შეეხებოდა და რეფორმა რომელიც გატარდეს წორე იყო როცა დენზე შეღავალს კი არ გააძლევ მაგალითად წყალზე შეღავალს საუბარზე შეღავალს ტელეფონზე შეღავალს ამ ძვადგენ მის უჭირს ახთენ ამ თანხის მონეტიზაციას გაძლევ და შენ წვე წრაში იყენებ მე საშემოსავლოს თუ კი გაქვს 10000 შემოსავალი 2000 კი არ გიკეთებ ან 5000 თუ გაქვს 1000 კი არ გიკეთებ შეღავალს არამედ მეუბნები რომ შენ ისდი 1000 შეღავალს მაგრამ თუ კი მათ დაგჭირდება შენ 2000 კი ბრუნებ უკან ანუ მე თუ კი 10000 მაქვს შემოსავალი თქვა თუ არ სამშვილიანი ოჯახის ნება მე თქვა წევრი და მე 2000 ლარს ვიგებ სარგებელ სახელმწიფოსგან როცა ჩემზე მეტად უჭირს 5000 ლარიანი შემოსავლის კონდეს და ის 1000 იღებს შეღავაც რაც პრინციპში ახაც თანასწორობის პრინციპს თავად ეცინა ამდეგება საფუძველშივე იმიტომ რომ სახელმწიფოს თუ კი სოციალურ პაკეტს საოციალო დახმარებას ახორციელებს რა გარდა საზოგადოებიდან გაუმდინარე ბუნებრივია მე ეს მესმის რომ ისი მიზანი დაიყოს რომ ვისაც არათანასწორს მოექცოს არათანასწორად ანუ ვისაც მეტად უჭირს მეტად დაეხმაროს და ვისაც ნაკლებად უჭირს ნაკლებად დაეხმაროს და ვისაც არ უჭირს საერთოდ არ დაეხმაროს და აქ ჩვენ ვიღებთ სიტუაციას როდესაც ვისაც მეტი შემოსავალი აქვს მეტად ვეხმარებით და ვისაც ნაკლები შემოსავალი ექნება ნაკლებად დავეხმარებით ანუ პრინციპი შეიძლება სხვაგან იყოს, იყოს სიგარების ზღარის გასაზრდა რაც არის ის ფორმულები, ხო რა თქმა უნდა, ქულები მაგალითად, ამ ქულებით ხდებოდეს კონკრეტულ მიზნობრივად იმ ოჯახებზე დახმარება, ვისაც მართ დაუჭირს და არა ბოთ შემოსავალს. იგივე თქვა პირი წერია
ქმარს აქვს შემოსავალი 8000 და 30000. ქმარს ახატოვა თავისუფლებთ საშემოსავლო გადასახადისაგან. რატო ოჯახზე არ ვაპარაკოთ რაც ხო? არა, ოჯახზე აქცენტიც ახსახაზე გასაკეთებელია და კიდე მე ძალიან ხელო უნურად მეჩვენება ის განსხვავება თუ 10000 ვარ ქვემოთ შემოსავლის მრავალშვილიან ოჯახს დაათავისუფლებს, რატომ არა ზოგადად ყველას, ვისაც 10000 ქვემოთ შემოსავალი აქვს, მრავალშვილიანიც რომ არ იყოს ხომ? ანუ ჩვენ ხო ეს ხომ უკვე ქვედა ზღვარი არის, ხო, შემოსავლს ან პრაქტიკულად საარსებო ზღვარზე გადის ეს შემოსავალი. ერთი საგანი კიდე ეს არის ქონების მდგომარეობა. ქონებრივი მდგომარეობა არ ფასდება მარტო შემოსავლით, ეს ხშირად გვეშლება ხოლმე. შეიძლება ადამიანს 5 მილიონის ქონება აქვს და შემოსავალი არა აქვს 10000 ლარზე მეტი. რატოა თავისუფლებ მას იმის გამო? აი მაგალითად ავიღოთ ადამიანს, რომელსაც თვეში აქვს ხელფასი 600 ლარი, მაგრამ არ აინტერესებს, უძრავი ქონება აქვს ბევრი, ცხოვრობს ბედნიერად სოფელში და მას ჩვენ მაინც ვათავისუფლებთ ამ გადასახადისაგან, როცა ადამიანს, რომელსაც არაფერი არ გააჩნია გადასახადის გარდა, მას 11000 და არ ვათავისუფლებთ. ანუ აქაც ცხოვრობს ვაკეში მარტო სამოთახიან ბინაში და არ უნდა მიშენს. კი, ანუ ამიტომ მე მგონი ხო, ცხოვრობს რავალშვილიანი უნდა იყოს. ხო, არა, სხვა რამე თქვა მიხდნე, ანუ აი ეს საცხოვრებელი. ხო, იმი გეთახმებით, ხო. ანუ ეს 10000 ძალიან პირობითი ამბავია, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ თუ ანუ სხვა რაღაც პრობლემებს ჩემს თავი დავანებოთ, როგორც მინიმუმ ის მაინც უნდა იყოს სიტყვაზე, რომ 3 შვილიან შემთხვევაში არის 10000-იანი, 4 შვილიან შემთხვევაში 11, სიტყვაზე 5 შვილიანში 12 და რაღაც ეგეთი ის მაინც უნდა იყოს, იმიტომ რომ 3 შვილიანი ოჯახისთვის თუ ამ პრინციპზე თანხმები ზოგადად 10000 ზღვარი შეიძლება იყოს თქვათ მისაღები 3 შვილიანის, მაგრამ როგორც შეიძლება 12 შვილიანი თუ არის სიტყვაზე, იმისთვის 10000 უნდა იყოს, მაშინ ზღვარი ანუ იქ რა იყო შეღავაცე ლაპარაკიზებოდა იმისი რაღაცა ზღრული ისა სარგებელი გაცდებით დაბალი არის დარჩენილი იმ გადასახადების გარდა სარგა დაიხდის ვიდრე ეს ხაც ამ შემთხვევაში ხო ცით მოკლედ რო ვთქვა მართლა ვერ უჭერ მხარს ამას ინდივიდუალურად პრინციპებიდან გამომდინარე რომ ესე იგი დარწმუნებული ვარ ეს სიღარიბეს არანაირად არ უშველს და ბევრად უფრო სწორია ის მიდგომა, რაზეც გიორგი ლაპარაკობდა. ში ყველა გაჩერებულისთვის მთელი რიგი სოციალური პაგადები უნდა არსებობდეს და ის არის გასაძლიერებელი. და არა ესე გამოყოფით, მით უმეტეს როცა მარტო საშემოსავლოს ვაბავთ და იქ შეიძლება სულ სხვა შემოსავლები ჰქონდეს ადამიანს, ან კიდევ ორშვილიანი ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაში იყოს ვიდრე სამშვილიანი და ესეც უსამართლობა და მეორე აბსოლუტურად არ მჯერა რომ ეს რამენაირად დემოგრაფიას შეცვლის. იმიტომ რომ მართალი თქვა ზურამ ის ვინც თქვათ აჩენს 4-5 შვილს სულ არ უყურებს ახლა 10000 ლარში საშემოსავლო რამდენიებს და მდიდარი ადამიანები კიდე ძალიან ბევრი საერთოდ არ აჩენენ შვილებს ან ერთ საჩენენ და საკმარისია მათთვის. ანუ სულ სხვა პრობლემა არის დემოგრაფიული თემა და სხვანაირი მიდგომა შეიძლება მას მოგო. თუმცა თუ კი მიზანი იქნება ეს ხალხთა წახალისება, შეიძლება სხვა ფორმულირება და სხვა შინაარსი გააჩნდეს. ანუ შეიძლება ზოგადად მე არ ვთვლი რომ ეგეც წოდებული პოზიტიური დისკრიმინაციის გამოყენება დიდი საშინელება, ზოგადად არ ვთვლი კარგია, მაგრამ დიდი საშინელებასაც არ მეშვებს. პრობლემი ღონისძიება შეიძლება იყოს გამოყენებული ხალხთა მიმართ იმ ფონზე განსაკუთრებით რაც საქართველოს ჯერ კიდე გვაქვს და ჩვენ ამას ხედავთ მაგრამ სხვაგანაც გვაქვს გამოწვევები, ხო ძალადობა იქნება ოჯახური თუ ასე შემდგომ. რაღაც სტიმულები შესაძლებელი არსებობდეს კანდიდატში ხალხთა წახალისებას, მაგრამ ეს მე ვფიქრობ არ არის ხალხთა წახალისების სტიმული. ანუ მე მესმის რომ ეს იქნება კარგი შეღავათი ოჯახისთვის, შეიძლება ვიღაცთვის კარგია, რომ თუ არ გადაიხდეს გადასახადს, მაგრამ ეს იმიზნებს არ ემსახურება რას დეკლარირებული იმ თავში ქონა. მგონი არ იქნება მიზნის ახსნის ეფექტური საშუალება. თუმცა შეიძლება მე ვფიქრობ რომ მუშაობა იმ კუთხე წავიდეს, რომ რა შეიძლება შეიცვალოს, რაც აი ქალს როგორც ესე ვთქვათ წახალისებს სხვა თუნდაც ეკონომიკურ ცხოვრებაში, თუნდაც პოლიტიკურ ცხოვრებაში ამ კუთხით შესაძლებელი რაღაც ინიციატივებზე ზოგადად არსებობდეს ხარდაჭერა. მე არ ვიცი ახლა მოგვიგონ ცოტას დაუჭერ თუ არა მხარს, მაგრამ ზოგადად ასეთ დისკრიმინაციას იცნობს კანონმდებლობა. ბევრად უფრო ეფექტურია, რომ ქალთა ორგანიზაციები თუ არსებობს იმუშაონ ორი მიმართულებით, მართლა ქალთა დასაქმება და ოჯახური ძალადობა. ეს არის პრობლემები საქართველოში და არა ესეთი თქვათ სამშვილიანებზე მსგავსი შეღავათებით პრობლემა არ გადაწყდება. არც დასაქმების და არც ძალადობის. კეთისაც რომ უცებ საშუალება. მარტო ხოლმე დედებზე ვერსფის ნამდვილად არის პრობლემა და მასაც სჭირდება ჩარევა, მაგრამ თქვენ თავად გითხარით რომ ეს უკვე მოგვარებულია იმ კუთხით რაც თქვენ გაინტერესებდათ, ამიტომ ნათახვები გიორგის იმ საკითხში რომ
კარგი იქნება თუ კონკრეტულად ქალთა გაძლიერებაზე მიმართ რაიმე ღონისძიებას შეხედავთ, რომელიც თქვენ როგორც ქალმეწარმეთა ფონდი ფიქრობთ, რომ შეიძლება დაეხმაროს ქალებს, რომლებიც ცდილობენ ეკონომიკურად იყვნენ აქტიურები და მათ წაახალისებს. Შეიძლება მე განსხვავებული მიდგომის მოფიქრება ასევე იმ ქალებისთვის, ვისაც 1, 2, 3 ან მეტი შვილი ყავთ, ანუ თვითონ ცალკე ქალებსაც უკეთ პრობლემა, მარტო დაავ შვილიან დედებს არა. რაც შეეხება თქვენს მიზნებს, მეც ფიქრობ, რომ დემოგრაფიულ პრობლემას ეს კონკრეტული ღონისძიება ნაკლებად გამოასწორებს, იმიტომ რომ კორელაცია, როგორც ვიცით, პირიქით არის მართლაც, მაგრამ თუ თქვენ ფიქრობთ, რომ სურთ სიღარიბესთან ბრძოლა, მაშინ ალბათ უნდა გაითვალისწინოთ სიღარიბის დათვლის არსებული მეთოდები, რაც ამჟამად არის საქართველოში და იმის გათვალისწინებით შესაძლებელია მოგეფიქრებინოთ რაიმე ღონისძიება, რაც უკვე ასეთ ოჯახებს დაეხმარება. ოჯახებს და არა მხოლოდ ოჯახში ერთ პირს, იმიტომ რომ როგორც გავიარეთ აქ, შეიძლება ოჯახში ერთ პირს ძალიან პატარა შემოსავალი ქონდეს, მაგრამ ოჯახს რეალურად არ ქონდეს ცოტა შემოსავალი ან პირიქით შემოსავლის გარდა სხვა თუცავი ქონება უმაგრამდე სოფლის. ასაკები შეიძლება ვთქვა დემოგრაფიულ პრობლემასთან დაკავშირებით. ერთი კითხვა მაქვს, თუ არსებობს რაიმე პრობლემა, რომელიც ერთი ნაბიჯის გადადგმით მოგვარდება. არა, ეს საერთოდ არ მოგვარდება, ანუ კვალს ვერ დაარდი, ალბათ არსებობს ეგეთ პრობლემა. ან სტატისტიკა მოიტანოთ, რომ სადმე ვინმე სად ხოდა სტატისტიკა არ არის, სხვა ქვეყნის მაგალითები არ მოყავთ, ამბობთ რომ კი, მაგრამ ვერ მოყავთ ციფრები. და რა შედეგი მოიტანა, ვიცით იქ? და ზუსტად რა იყო, რომ გაწმულა ესე შეეხებოდა ოჯახებს, ხო? არ შეეხებოდა მხოლოდ ერთ პირს ოჯახში. ან როგორ მოდელმა იმოქმედა და რა შედეგი მოიტანა. აი, ჩვენ თუ კი დავინახავთ, ის კი არა გვაქვს ხა გაჯიმიანება ვინმეს რო რაღაც ეხა. თუმცა მე გულწრფელად გითხრა ინგლისშიც რო იყოს, შეიძლება საქართველოში არ იმუშაოს, ამ ძებჭს კონდეს, მაგრამ აი თუ კი ჩვენ დავინახავთ, რომ ესეთი მეთოდი არსებობს, გამოყენებულა, იმუშავა, იმოქმედა, ხო ეს სარწმუნოობას გააზრდის ჩვენში მეთოდის ეფექტურობასთან დაკავშირებით. ან მეორე მაპატია დავამატოთ. მინიმუმ რაღაცა დონის, აი არა ძალიან რეპრეზენტატული, მაგრამ რაღაცა გამოკითხვა მაინც უნდა მოგეტანათ, რომ თვეში 200 ლარის გამო ეს ოჯახი მზად არის, რომ ერთი შვილით მეტი იყოლიოს. რაღაცით დასაბუთება, თუ რა ის კეთილი სურვილების გამო კანონების მიღება, რომელიც მე არ იმუშავებს, არ არის დროის ხარჯვა. რაღაცით უნდა დაგვიმტკიცოთ, რომ ეს ესეა, მათ შორის თუნდაც აი ამ გამოკითხვებით, რომ იცით ერთი ოჯახი მაინც, ნუ ერთი არ არის საკმარისი, მაგრამ თუნდაც ათიო. ეს თუ აი ასეთი კანონის შედეგად მეტი შვილი გეყოლება. ჩვენ გვაქვს ასაბუთება ამ ინიციატივას და ის აქვე ვიტყვი რომ ჩვენ არ გვქონდა პროექტი ათვალისწინებდი რომ ათვალდებულება ქონდეს ამ და ასაბუთება გამერთება ვითხოვნა ესე ვთქვა. აა მე მგონი თავი პრობლემა არის ალბათ ის რომ თქვენ მიზდევთ ორ მიზანს ერთდროულად თან გინათ რომ სიღარიბეს ებრძოლა თან გინათ რომ დემოგრაფიული პრობლემა მოაგვარო და სამწუხაროდ კორელაცია არის მართლა საპირისპირო ანუ თქვენ რომ წარმოიდგინოთ აი ჩვენ რაც მოხდა საქართველოში იმის გამო რომ ბოლოს გადავთვალეთ 11 ბოლო აღწერის შედეგად 700000 ნაკლები მოქალაქე გამოვიდა აღმოჩნდა რომ თითოეული მოქალაქე საშუალოდ უფრო მდიდარი აღმოჩნდა ვიდრე მანამდე გვეგონა რომ დათვალოთ ქვეყნის დოლარი რაც არის ეკონომიკური რაც უფრო მეტია მოქალაქე იმაზე გადანაწილების შემთხვევაში ნაკლები გამოდის თვითონ მოქალაქეზე რაც უფრო ნაკლები მოქალაქე მეტი გამოდის სინამდვილეში ეს ესე არის და მათ შორის მართლა სტატისტიკურად ესე არის რომ ქვეყნე განსაკუთრებით აფრიკული ქვეყნები სადაც გამრავლების ხო დემოგრაფიულ თვალსაზრისით რაღაც პრობლემა არ აქვს, რაოდენობის პრობლემა, სიღარიბეში არიან და ხშირ შემთხვევაში ეს პოპულაციური რაღაც იდეები ქვია მას გაეროს სცენაზე რო გითხრათ, ეს მოდის ხშირ შემთხვევაში წინააღმდეგობასთან იმასთან რთულია ძალიან, რომ ერთდროულად ამ ორ მიზანს მიაღწია როგორც მინიმუმ. თუ ერთმანეთს წინააღმდეგობაში არის ძალიან რთულია. ჩვენ გვაქვს ბევრი სხვა პრობლემები, ანუ გვაქვს ოჯახები, რომლებსაც ერთად ძალიან უჭირთ და მათ შეიძლება რაღაც დახმარება. ჩემი აზრით, მე მგონი თქვენი ფოკუსი ამაზე უფრო უნდა იყოს, რომ ოჯახი, რომელიც ან მრავალშვილიანი და საკვების პრობლემა აქვს, შვილების აღარ არის საუბარი იმაზე, რომ განათლების მიცემის პრობლემა აქვს და ჯანდაც სამსახურის ჯანდაც სერვისების შესყიდვის პრობლემა აქვს. ამაზე თუ იქნება ფოკუსი, მგონი არ უფრო სწორი იქნება. მე პირადად რო ჩემი პოზიცია დაარემ რო დავაფიქსირო მე ზოგადად გასახადების საშუალებას გასახადე ზოგადად ძალიან გაუქმების მოხრება და ამ ანუ მიდგომა ამ ხრი ძანაც მოწოს რომ არ მოხდეთ ისეთ ინიციატივით რომელიც ითვალისწინებს ბიუჯეტი და რაღაც ფულის მიცემა თან ამით იძახეთ რომ დაუტოვოთ ეს ფული და ნუ წაართვით. მაგრამ ჩემი აზრით ამაში ბევრი ხრელებს გააჩენს ისეც
რომელთა ბრძოლაც ადმინისტრების ხრივ იქნება ძანართული. მაგალითად, ერთი რაც შეიძლება მარტო ყოლას რაც იქნება, დაიწყება შემოსავლების დამალვა. ანუ რადგან ზღვარი იქნება 1000 ლარი, უბრალოდ დამალავენ შემოსავლებს და საქართველოს ნარ ქვეყანაში ძანართული ამის ადმინისტრება და ძებნა მართლა 10 მიიღო, 11 მიიღო, 12 მიიღო, 13 არ აჩვენებს უბრალოდ და მაგითი დამთავრდება. 10 მიიჩვენებს რომ მიიღო 8 და დანარჩენს დაგიმალავს. ამ ხრივაც გონია რომ პრობლემა იქნება კიდევ მსგავსი რაღაცა ხოლმე შეიძლება ბევრი გაჩნდეს. აი ბეიბოთ დავეთახები გიორგის რაც თქვა რომ საბოლოო ჯამში პრინციპი ჩემს უნდა იყოს ან კრიტერიუმი რა შემთხვევაში უნდა ეხმარებოდა სახელმწიფო თუნდაც ესეთი შეღავათებით ან სხვა ტიპის შეღავათებით უნდა იყოს ჩემს და ერთი ეს უნდა იყოს გაჭირება მიუხედავად იმისა ოჯახი არის მრავალშვილიანი არ არის მრავალშვილიანი თაში ცხოვრობს ბარში ცხოვრობს რაც თქვენ კაცია ქალია ჩემს ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს პირადად თავი კიდევ ერთადერთი რაც უნდა იყოს არის ის რომ თუ უჭირს მას სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს და ნუ შესაძლოა თუ მრავალშვილიანი ოჯახია ამ თქოში გონია რომ დახმარება მეტი უნდა იყოს იმიტომ რომ კიდევ მეორებ ეს შეღავათიც როგორც თქვენ საუბრობთ, სამშვილიანი ოჯახის შემთხვევაში იგივე ის თვეში 200 ლარი გაცდებით უფრო მეტი რაღაც მომტანია, ვიდრე 12 შვილიანი ოჯახის შემთხვევაში ის 200 ლარი გატყდება 12 შვილზე, ხო? ანუ კიდევ ის ღულის არგებრიელობა იქნება იმისი არაფერი საერთოდ რა. ანუ ერთს დავამატებაა ეფექტის და ადმინისტრირების თვალსაზრისით განსაკუთრებით რეგიონებში ადამიანები რომლებიც ასე შემოსავალს იწებენ 10000 ქვემოთ უმეტესობა მათგანი არის დასაქმებული ისეთ ტიპის სამუშაოებზე სადაც შეიძლება იყოს თუნდაც ზეპირი ხელშეკრულებები საერთოდ არ იყოს რეგისტრირებული საშემოსავლო გადასახადს საერთოდ არ იხდიდნენ საშემოსავლო გადასახადს და ასე შემდეგ აი ამ გზებით მაგალითად დროებითი სამუშაოებიდან მიღებული და საერთოდ ვერც გავრცელდეს. აი არავითარ ისეთი ეფექტი არ ქონდეს. ეხლა მე ძნელად წარმომიდგენია უმეტესობა ადამიანებისა, რომელიც აი ამ მასშტაბის შემოსავალს იღებდნენ, რომ იყვნენ რაღაც მუდმივი ხელშეკრულებით დასაქმებული, მათი დამსაქმებელი ხდიდეს რაღაც მათთვის საშემოსავლო გადასახადს და გავრცელდეს ეს შეღავათი მათზე, ანუ რაღაც ხელშესახები ეფექტი ქონდეს. ოღონდ ჩემი ყოფილი მეუღლეა გეჭრო და ფიქტი სამშვილი და შრომისანაც გაუბრება. არსებობენ კაცო. ხო, არა, არსებობენ და საჯარო სექტორში ხდება უმეტესად. ხო, ეს არის ხდება იქნება საჯარო სექტორი. კაი, საჯაროც არ კერძოც არიან. არა, კერძოშიც აღრიცხული იქნებიან, მაგრამ აი მე წარმოვიდგინე განსაკუთრებით რეგიონებში, ხო? ანუ კიდე უფრო გაჭირებული ოჯახები აი ის მაგალითები რაც მოვიყვანე ხო ანუ დროებითი სამუშაოების ზეპირი ხელშეკრულებები და ასე შემდეგ ძალიან ბევრი კიდე უფრო გაჭირებული ადამიანი თორე რა თქმა უნდა შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ხო ანუ თქვა იგივე 300 ლარიან სამუშაოზე თვეში დასაქმებული ადამიანი ხელშეკრულებით და იქიდან საშემოსავლოს რო იხდის რა თქმა უნდა ასეთები ძალიან და მათზე შესაძლოა ეფექტი ქონდეს კეთილი მოდი რომ შევაჯამოთ. კითხვა გინდოდა რა მისთან. არა, მოდი. რომ შევაჯამოთ. პირველ რიგში მადლობა უნდა გითხრათ გულწრფელად საინტერესო იდეისთვის, იმიტომ რომ სამჯერ მართლაც არის ამ საკითხზე და ერთ შეხედვით რომ შეხედავ რაღაც ვირო ხო შეიძლება რაღაც ესე იყოს და მე ჩვენს კიდე რაღაც გიორგი სანამ თქვენ და შეაჯამებდეთ მე მინდა კეთილმაც აღნიშნა ქალთა გაძლიერებაზე რამე ინიციატივა. ჩვენ დღეს რო ჩამოვედით აი სურათიმაც აღნიშნა და ბატონმა დათო ჩვენ კლევები მართლა გვაქვს ჩიპზე ჩაწერილი ისე ჩვენ დღეს ველოდით უფრო სამუშაო პროცესში რომ ჩვენი ინიციატივები ქალბატონმა ინგა ჩვენი იურისტია რა თქმა უნდა და ძალიან ბევრი იმუშავა და შედარებითი პრეზენტაციებიც ჰქონდა გაკეთებული რომელი მასალებით შეიძლება გუგაწოდოთ რა თქმა უნდა და ისტორიის შენიშნა შეიძლება რაღაცა ჩართულობას გამიმართულებითაც ჩვენ გავითვალისწინებთ რა თქმა უნდა და ბატონმა დათო აღნიშნა მაშინ აი რა შეიძლება შეიცვალოს ქალთა წახალისებითო ეკონომიკური და პოლიტიკური სფეროში ჩართულობით ხო აი ამ კუთხით და აქ მართლაც ძალიან ბევრი გაფრთხილება შეიძლება და სწორი შენიშნა რომელსაც ნამდვილად უნდა უფრო სხვა ხედვით შეხედვა და შეიძლება იმ ანუ რაოდენობრივ მაჩვენებლებში აი როდესაც კლევები გაკეთდა კლევებში ჩვენ უფრო მაღალმთიან რეგიონში როგორი ხდება მუშაობა იქ სეზონურიც მარტოხელებიც მრავალშვილიანებიც თვითდასაქმებულები დასაქმებულები ამათი მონაცემებიც გვაქვს და რაღაც შედარებითი ანალიზები გვაქვს გაკეთებული შეიძლება მეტნაკლებად რაღაცა იქაც იყოს ხაროზე ვიხაროზე და არ არსებობს რომ რაიმე წინ გადადგული ნახე ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ რასაც აკეთებთ და აი ასეთი ეს ცოტა ხელოვნურია და შედეგს ვერ მოიტანს და რაღაცა სხვა მიდგომებია საჭირო
დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ნაუც მიგონი საბოლოო პოზიცია კომისიის წევრების განსხვავებული არგუმენტებით შესაძლებელია, მაგრამ საერთოა ამ ფორმით ფიქრობთ, რომ ამ კანონის ხარდაჭერას აზრი არ ექნება, მაგრამ ამავდროულად ჩემი პირადი პოზიციაც გითხრა, ბატონმა დავითმაც გითხრა თავის პოზიცია, ბატონმა ზურაბმაც, ქეთიმას თქვა, ლათონმაც თქვა, ეს პოზიციები უფრო განსხვავებული იყო ერთმანეთისგან, მაგრამ მაგალითად მე პირადად უფრო არ მაინც მომხრე ისეთ პროექტებს, რომლებიც იქნება მიმართული ვისაც მართლა უჭირს იმ ოჯახების დახმარებაზე და არა რაღაც ნიშნით ყველას დახმარებაზე, როგორც იყოს ბევრიშვილი ან დაბალი შემოსავალი. სიღარიბეს შემოსავლის ოდენობით მარტო ვერ გამოსაზრდოთ, ხო ამაზე თანხდებით. იგივე თუმცა ერთ ბოდიში გიორგი იმას კი ვიტყვით, რომ რაც მეტია თქვათ ადამიანია ოჯახში და თუ ოჯახს უჭირს, მეტი თავსატკივარია. მაგრამ ამ თავსატკივარს ამით ვერ მოხსნით, მაპატიეთ გულახდილად გეტყვით, რომ დაახლოებით აი ეკლესიის მიდგომა რომ აი გააჩინეთ. გააჩინეთ და მერე რა. ეკლესიას მეტი მორალური ძალა არ და მართლა უბიწკებს ადამიანის გაჩენისაკენ და მერე იმ გაჩენილის რჩენა კიდე არის თავსატკივარი ყველასთვის. ხო, არის თუ არა ესეც, რომ ბევრი ბავშვი გააჩინეს ოჯახებმა, უნდა ერეოდეს თუ სახელმწიფო საზღვარგარეთ უნდა ქონდეს სახელმწიფო შეხედულება საკამათო იყოს წმინდა ფილოსოფიურ თვალსაზრისითაც, რამდენად არის სახელმწიფო. არა, მე საერთოდ ვერ ხედავ მაგალითად მაგის სტიმულირებას. სახელმწიფო რამდენად უნდა ასწორდეს სტიმულირებას ბევრი შვილი გააჩინოს ოჯახებმა. ეგ საკითხის დგას უკადათ. ეხლა შეიძლება ვიღაცები თქვიან, რომ რაც უმეტეს შვილს გააჩინოს ოჯახებს სახელმწიფო ძლიერი იქნება, ვიღაცათვის რომ თუ კი ოჯახები ერთიანი შვილს გააჩინენ, კარგ განათლებას მიცემენ, კარგად აღზრდიან, პროფესიონალ ყოფენის უფრო კარგი იქნება სახელმწიფო. შეიძლება არსებობს საკაც განსხვავებული შედვა ამ საკითხთან მიმართებაშიც. ხო, ეს არის. სანდოში მრუდი არის, ანუ როცა გაჩინება არის, მაგ შემთხვევაში არაჩენენ, ანუ შვილის გაჩენა უნდა შევა, მაგრამ ვერ აჩენენ, ის გამო რომ უჭირთ. რაღაც დონეზე, როცა ეკონომიკა წინ მიდის და მოსალობის დება, მე იწყებენ გაჩენას და მე რაღაცა მძიმის შემდეგ უკვე ეს მუდმივობის ქვემოთ, ანუ რაღაც კეთილდღეობის დონეს რო აღწევენ, მე რაღაც სხვა პროექტები უჩდება და შემოსეთ მე კიდე იწყებს. დაახლოებით რაღაც ეგეთი ტიპის მრუდი არის. ჩვენ სამწუხაროდ ქვემოთ ავართ ამ რუბის, ანუ ვერ აჩენენ შვილებს იმის გამო, რომ გაჭირება არის. ანუ მთავარ პრობლემა და მთავარი საზომაა შემთხვევაში სახელმწიფოს უნდა იყოს ის, რომ ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესდეს და შემოსავლები გაეზარდოთ სიტყვაზე 10000 კი არ ქონდეს, მაგრამ ოჯახ შემოსავალი ქონდეს 20000 და 30000. ეგ უნდა იყოს საზრუნავად. მაგ შემთხვევაში გააჩენს თვითონაც რა პრობლემა. თუ უნდა გააჩენს და თუ არ უნდა 200 ლარის გულს არ გააჩენს მაგას. 10000 გამოს არ გააჩენს. 10000 გულს. მაგრამ სხვა პრობლემის აღმოჩენა შეიძლება რაც არის, მაგალითად დემოგრაფიული პრობლემა, თუ კი რაღაც სიღარიბეში ხალხზე აქცენტირებული, მაგალითად შეიძლება იყოს თქვათ, რომ რაღაც აი ეს ზანში და ეს არასწორი გამოდის. აი კონკრეტულად ქალს რო წაახალისებს, ვთქვათ, ქალიშვილს წაახალისებს მაგალითად, გაიყვანს ახლიდან რაღაც ეგეთი ინიციატივა, რომელსაც სურვილი აქვს და უბრალოდ დამატებით პატარათი მიეხმარება კიდე, რომ რაღაც ის პრობლემები აქვს, ვთქვათ, რაც გვაქვს, ჩართულობა გაიზარდა. მშობლებს უნდა გაუჩინოს რაღაც სტიმულები, რომ შვილი გოგო იყოს დასაქმებული. აი რაღაცებში ვა იყოს ეგეთი, ოღონდ ეს არ ვიცი თუ რა საინტერესო მიდგომა იქნება. ვაიცი, მე სანამ მართავდა მშობლები არის. ანუ როგორ, თორე ჩვენი ორგანიზაცია ხალხს ერთმანეთთან საქმეებაში ახალისას განათლებას ვაძლევთ. ჩვენ გვაქვს ქალთა სკოლა, სკოლა საშუალო ასაკის ქალებისათვის, სადაც საშუალო ასაკის ქალებს ვასწავლით ინგლისურს, კომპიუტერს, უცხოენას, საქმის წარმოებას და ვეხმარებით ამ ხალხს, მაგრამ რაღაც ამ კუთხით გვინდოდა რომ კანონში აღაცვლება შესულიყო, ხომ? ხო, მე გიწვა ჩვენ ერთმანეთს ვიცნობ, როგორც აღვიშთა მე კიდე გაგხსენ თავიდან, მაგრამ აპარტიეთ ამისთვის. მე მზად ვარ ჩემი კონტაქტი Facebook-ზეც მიგიქნებით გავწოდოთ და თუ კი რამე იქნება მზად ვარ მე ის მე ფორმატში ეს იქნება სხვა ფორმატი, ვითან ამშულოთ, არ მგონია რომ კოლეგებმაც ვარი გამოხატონ რამე არა პირიქით და გუგულეთ ხარდამჭერად კარგი იდეების განხორციელებას, გულოთ ამ იდეას ამ სახით ხარს ვერ დაუჭერ. მე კიდევ ერთი რაღაც პატარა რაღაც მინდა რომ ჩავუმატო ამაში, როგორც წინ გამაღნიშნა, აი გვაქვს სოციალური კუთხით მიმართულებით კიდე პროექტები, ესე იგი ეს ჩვენი პროექტი, მიმდინარე პროექტი, რასაც რაც არის ახლა, ეს გულისხმობს ქალთა უნარჩვების ამაღლებას, მათ პროფესიონალურ განვითარებას და რაღაცა კუთხით ურთიერთობას ვამყარებთ დამსაქმებლებთან, იმიტომ რომ უნარჩვეები დამაღლებული ქალბატონები ძალიან დიდი ნაყოფიერი შედეგი გამოიტანა პროექტმა, იმიტომ დავინტერესდით ამ საკითხებით უფრო მეტად, რომ ამ ჩვენს ბენეფიციარებში იყო დასაქმებული ქალბატონები, მრავალშვილიანი დედები, რომელთაც მართლა შეღავათები ჭირდებოდათ და მათ შორის იყვნენ ქალები, რომელიც ჩვენმა სახელმწიფო მართლა არიცოდა და თვითონ რეგიონმა არიცოდა, რომ მართლა სოფლებში და რეგიონებში ასეთი ქალბატონები იყვნენ, რომელიც ჩვენმა ორგანიზაციამ
კარდაკარის პრინციპით მოკლებით გამოიკვლია და ეს პრეზენტაცია მე ჩიპზეც მაგ და შემიძლია თითოეულ თქვენთანგანს რომ გამოგიგზავნოთ და მივაღწიეთ ამ 2015 წლის მეორე ნახევარში და 2016 წლის პირველ ნახევარში რომ ჩვენმა ქალებმა ჩამოაყალიბეს საინიციატივო ჯგუფები მაღალმთიან რეგიონში ეს ქალები თვითონ თითოეულ საინიციატივო ჯგუფში გაწევრიანდნენ ქალები, თავიანთი პრობლემები, აი სოფლის პრობლემები, რომლებიც მათ ადვოკატირებითა და ლობირებით წარუდგინეს, ჯერ თვითონ გაუკეთეს, იმიტომ რომ ჩვენ მოწვეული გვყავდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან წარმომადგენლები ექსპერტები, ღებულობდა ჩვენ იურისტი მონაწილეობას ადვოკატირება და ლობირების ტრენინგებში, აი ეს ქალები ჩამოყალიბდნენ როგორც არაჩვეულებრივი პროფესიონალური უნარჩვევები. დღეს ისინი არიან გამგეობაში, არიან საკრებულოებში, არიან პოლიტიკურ საკითხებზე მომუშავები, არიან პროექტის კოორდინატორები და ნამდვილად ინიციატივა წამოვიდა იმ კუთხით, რომ აი გვინდოდა დახმარება და რაღაცა კუთხე რომ ყოფილიყო ამ დასაქმებული მრავალშვილიანი დედებისთვის, მაგრამ ხებულობდა რომ მაგისთვის აი უფრო ფონდებია საჭირო, არ ვიცი მარინა თაბუკაშვილის ისე ვიცით როგორ არა აი რაღაც ქალთა ფონდები, ქალთა დასაქმება, კი ამას სიამოვნებ და უჭერდი თქვას, თუმცა ეს შეიძლება გასაკანონმდებლო ცვლილებას არ ცითხოვდეს, არ მითხოვდეს, არ ვიცი. ამან დათვლის სამსახური არ მიგავწია. ეს ახლა თან მაპატიეთ, ერთი პრობლემაც არის, ახლა კაცი თუ ძალით აჩენინებს ქალშვილს და კიდე ახლა ამით ეტყვის, რომ აბა გააჩინე ხო, ხედავ? არა, არა, ეს არ გიგულისხმებს. მრავალი ასპექტია პრობლემის, ქალთა უფლებებს რაც შეეხება. მე უფრო რამე ეს სოციალური აკეთია, უფრო გაგაძლიერებთ, ხო? ორასლავი და თუ მიდივარ ხოლმე და დავდივარ მოკლეს, აი ნამდვილად არის ისეთ შემთხვევა, რომ ვერ ვეყნობი ვერავის კვლევას იმ რეგიონში, იმ სოფლებში, რაიონში, რომ აი პირადად მინდა რომ შევისწავლო და მე მქონდეს ის ინფორმაცია, რომელსაც ჩემი ხედვით ნახა. მე მიდივარ უკვე და შედარებას ვაკეთებ იმ რეგიონში, სადაც მართლა დევს ეს მონაცემები და მე წავაწყდი ცაგერის მუნიციპალიტეტის ზალია 6 სოფელში. აი ჩვენი მონაცემები თითქმის ერთმანეთს ეგრებოდა და რა მიკვირს იცით, აი როდესაც ჩვენ საუბრობ მართლა გვინდა რომ რაღაცა მოხდეს, არა იმიტომ რომ აი სოციალური პაკეტი კი გაძლიერდეს, კი ბატონო, მე რა ის მაგ უფლება რომ მაგაზე უარყოფითად ვისაუბრო, მაგრამ რატომღაც მგონია რომ ამ სოციალური პაკეტის გაძლიერება ხალხი უფრო რატომღაც ის სამუშაო, აი წავაწყდი ასეთ ფაქტს, როდესაც ერთ კვირაში ადამიანი გააკეთებდა 3000 ლარს ერთ კვირაში სამუშაოს შესრულებულ ბრიგადულ ჯგუფურ სამუშაოზე. მან უარი განაცხადა, იმიტომ რომ მე თუ იქ ვიმუშავე, მე სოციალურს მიხსნია. იმას ურჩევნია ის ერთი თვე იმ სოციალურ გაძლიერებულ პაკეტს ელოდოს, ხო? კეგ მინასაც რაღაცა არა მეც მენტალური პრობლემაა. ეგ სოციალური დახმარების სისტემის პრობლემა არის, მაგის გამო რომ ხდიან ეგარი. არა, ხო, აი მოდი სხვაცაც შევიცეთ საშუალება, არ გვიწენთ, მე მგონი კაი ხანი გაიცათ ის გაგზავნა ჩემი შეხვედრა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, კარგი საქმეს აკეთებ. ძალიან. კეთილი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენთვის აბაშიძის მიერ გამოგზავნილი საკავშირო წინადადებას ელენეკტრო პრეზენტაციას და შემდგომ კომისია კეთილდება. გესალმებით, მინდა წარმოგიდგინოთ ნიკას ინიციატივა და ის ეხება სამარშრუტო ტაქსების, იგივე მარშრუტების გადაადგილებას და თვლის რომ საავიაციო სიტუაციებს ქმნიან უმეტეს შემთხვევაში იმის გამო რომ გარდა აჩერებენ უამრავ ადგილას აჩერებენ და თან აჩერებენ ისე რომ ამითი საცოვებსაც იწოვენ და ავარიებსაც ქმნიან, რადგან სწრაფად აჩერებენ იმის გამო, როცა დაინახავენ კონკრეტულ პიროვნებას. აქედან გამომდინარე, თulis რომ დიდ ქალაქებში, ისეთი როგორც თბილისი, ბათუმი და აი ვთქვათ ქუთაისია, მარშრუტკები იყოს ისეთად ცენტრში, ისეთ ადგილებში, სადაც გადატვირთული მოძრაობა და ისედაც დიდი ხშირი საცობებია. მხოლოდ გაჩერება მოხდეს ავტობუსის გაჩერებებზე, ან ცალკე გამოიყოთ გასაჩერებელი ადგილები. აქედან გამომდინარე, ამას გონია რომ ეს პრობლემა გადაჭრის და შეამცირებს საცობებსაც და ავარიებსაც. და ნუ ინიციატივა შეიძლება ჩაემატოს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონში, თუ იმ შემდეგ თუ ეს ინიციატივა თქვენგან მოწოდებული იქნება.
იცით რა მაინტერესებს? თქვენ ახსენეთ ცენტრი ქალაქის, ანუ გაის ავტობუსის გაჩერებაზე ინიციატორს კანონის საკანონმდებლო წინადადებისა უნდა რომ გაჩერდეს სამარშრუტო ტაქსი მხოლოდ ქალაქის ცენტრში, თუ ზოგადად პრინციპი იყოს, რომ სამარშრუტო ტაქსი ჩერდება მხოლოდ ავტობუსის გაჩერებაზე. ანუ ინიციატორის ავტორს უნდოდა, რომ საერთოდ ცალკე გაჩერებები ქონოდათ ამ სამარშრუტო ტაქსის მთელ ქალაქში. მაგრამ ეს ვინაიდან ხარჯებთან არის გარკვეულ წელთან კავშირებული და ასევე მე ვხვდები იმის საჭიროებას, რომ დიღომში მაგალითად ტრასაზე ავტობუსის გაჩერება, ანუ გაჩერდეს მარტო ავტობუსის გაჩერებებზე და ისეთ ადგილებში, სადაც ხშირ-ხშირად აუწევს გაჩერებები, აქედან გამომდინარე, რომ მე წარმოვიდგინე ინიციატივა იმის სახით, რომ ეს მოხდეს მხოლოდ ისეთ ადგილებში, სადაც სასალობი ხშირია და ანუ ცენტრის ადგილებში უფრო მეტად. ხომ არ იქნებოდა ბევრად სწორი მიდგომა, რომ ქალაქში თვითმმართველობას დაერეგულირებინა ისაკითხი მდაგვარად, რომ ერთი მხრივ მონიშნები გააკეთებინა გზაზე, სად არ შეიძლება ვაგზალო გააკეთებინა მიკროავტობუსებისთვის, სხვადასხვა სამარშრუტო ტაქსებისთვის გაჩერების, და ძალიან მარტივით ხო აქ ამგზავრ ნიშანი და შემდეგაც ამ ამგზავრ ნიშნებს თქვით მანიშნები, ეს გამსაზღვრელი ნიშანი ქვეყნოდა თეთრები რო არის, რომელიც კონკრეტულ დროში ან კონკრეტულ ადგილას ან კონკრეტულ რიცხვში ან კონკრეტული სატრანსპორტო საშუალებებისთვის გძალავს რაღაცის გაკეთებას. მე ვფიქრობ შეუძლია ნიკას, რომ თავად მიმართოს თვითმმართველობას, მაგალითად ბათუმის სადაც ეს პრობლემა აწუხებს და მოთხოვს თვითმმართველობას ამ საკითხის თვითმმართველობის ეტაპზე დარეგულირებას, აგზავნო პოლიციის, ანუ საპატრულო პოლიციასთან შეთანხმებით, ახალი მონიშნებიდან აგზავნო შემდეგ დაყენდეს ქალაქში და თუ კი ისინი მაინც დაარღვენ ამ წეს, ამ შემთხვევაში იქნება გამოყენებული ადმინისტრაციული სანქცია. მე ვფიქრობ, ეს შეიძლება ამ პრობლემის გადაწყვეტა და კანონის ცნობები მოაწყობს. ვერც ექნება ეფექტი ამას, რაღაც ზოგადი საკანონმდებლო აქტით მოძრაობის წესების დარეგულირებას ამ ნაწილში, მე ვერ ვხედავ რამენაირ შედეგს აქედან. მე და არა ახსრულება გია ეს ცენტრი. აა მე ხოსტმე დიახ, ისე გაკითხვა მაქვს. ეს თბილისში მაგალითად რუსთაველზე, ჭავჭავაძე და მელიქიშვილზე ისედაც მხოლოდ წესით და რიგით უნდა ჩერდებოდეს მიკროავტობუსზე, ავტობუსის გაჩერებაზე. ეს რით არის დარეგულირებული? ეს არის დარეგულირებული, როგორც ბატონმა გიორგიმ თქვა, ამ ძალების ნიშნით და ყველას უკრძალო სამი. შეზღუდ არც საათები არ არის მითითებული, მთლიანად უკრძალო სამარშრუტო ტაქსებსაც გაჩერებას, ისევე როგორც სხვა ყველა თუნდაც ჩაურებულ ტაქსს. და რატომ არ გადაწყვიტეთ, რომ ამავე გზით? ამავე გზით უბრალოდ ჩვენ არ გქონა ბერკეტი, რადგან ეს არის დაწერილი კანონი, ამ ფორმით უნდა ყოფილიყო ფორმირება, თორე ლელენი მარ გადაწყვიტა, რატომ არ გადაწყვიტა? არ, მან პრობლემა ის არის, რომ ქუჩები არის, სადაც ჭავჭავაძეზე, რუსთაველზე და გამზირებზე ავტობუსების გაჩერება მოწყობილი არის, იმიტომ რომ ავტობუსები დადიან მან, მაგრამ მაგათეთ იგივე ვაკეში ჭავჭავაძის პარალელურ ქუჩებზე ავტობუსები არ დადიან, შესაბამისად გაჩერებები არ არის. ანუ ამ კანონს თუ მიიღებ, იქ სამარშრუტო ტაქსი უბრალოდ ვერ გააჩერებს, იმიტომ რომ გაჩერება არ არის მოწყობილი და სამარშრუტო ტაქსი ძირითადად იქ მოძრაობენ. იგი ერთი ჩემს რატომაც მემონეს კანონი ვერ იმუშავებს და მეორე იქ სადაც არის მოწყობილი იქაც მგონია რომ პრობლემა იქნება, ამიტომ ანუ საცობი ხო, ანუ წარმოიდგინეთ რომ თუ ეს ხო ასაკეთებს იმის გამო რომ სამარშრუტო ავტობუსებს აქვს საშუალება გააჩინონ სადაც უნდა ეს მათ შორის გზავრების გადანაწილებას ახდენს მთელ ამ პერიმეტრზე და ნებისმიერ ადგილას სადაც გამოვლენ შეიძლება დაუქნიო ხელ და გააჩინონ. ჩვენ თუ ამ გზავრებს ყოველას მიმართავთ ხე გაჩერებისკენ და ყოველ სამარშრუტოს მიმართავთ გაჩერებისკენ, უბრალოდ იქ იქნება ყველგან საცობები და საავარო სიტუაციებიდან წარმოიდგინეთ რიგი დადგება გაჩერებ ებასთან ბევრი სამარშრუტო ტაქსის. იმის გამო რომ იქით არაჩერებინე პარსა და ვერ ჩაისვა ვერსა. ხალხის ნაკადის და ისინი ყველა მივა იმ ერთ წერტილში. თუმცა მაგ მეორე მომენტია რომ როცა ჩემი ასე თავიცი ხა ეცში არა პროფესიული თვალით დანახულია პრინციპში, იმიტომ რომ ამას სპეციალისტები არიან, მისაც უმშავიათ ალბათ. ალბათ ვფიქრობ, რომ სადაც შედის სადაც სპეციალურ ადგილზე, სადაც ავტო გაჩერება, ავტოსტოპი თუ რა ვიცი, გაჩერება. ხო, გაჩერება. იქ ხო ბასტოპი, აი იქ ნაკლებად ასაცობებს დანარჩენ მოძრაობას ქალაქისთვის. ესე იგი, ეგეთი ხო არა გქონდა თბილისის რეალობაში, ეგეთი ტიპია, სადაც არის რუსთაველზე მაგათაც ფერა. ეგეთი ახალგაზრდა მაშინებელი, სადაც ამ სადაც არის ჩაულებრივი სტანდარტული გზაზე, პატარა ის გზაზე, ეგ არის გაჩერება. რამდენიმე გაჩერება უნდა გააკეთო? უნდა წარმოგიდგენთ, მოდი მე მგონი ჯუბია რომ ელენეს ხო, რატომ და თქვენ ხარ გიოთ გამხარდა? არა, მეც აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ეს უნდა იყოს ადგილობრივი და პოლიციის დასარეგულირებელი კანონქვემდებარე აქტებით და უბრალოდ კითხვა მაქვს, გინდათ იმ ჭავჭავაძეზე და რუსთაველზე
დაცულია ეს წესი, იცავენ. კი, საკმაოდ დაცულია, იმიტომ რომ მაინც აჩერებდნენ, მაგრამ ამაზე პატრულს შეუძლია ჯარიმა დაუწევა, არა ერთხელ დაუწერია, როგორც ვიცი მე და მაინც დაწესებულია კი. აი, ჭავჭავაზეზე უფრო არის, მაგრამ დანარჩენი რუსთავოზე. აი, წერეთელზეა პრობლემა, სადაც ყველგან აჩერებენ. ან ცოტა განიერი ქუჩა სადაც არის, ან სადაც საერთოდ გაჩერება არ არის, იქ იქნება ძირითადად პრობლემა. ან არის გაჩერება, თუ უბრალოდ არ იწევენ შიგნით და შუა ხაზში აჩერებენ ხოლმე, ან ისევ როგორც გაჩერების ადგილას ავტომობილები არიან გაჩერებული სხვები და არ აძლევენ საშუალებას. ეს კანონ პროექტი კარგია, რომ მიგვითითებს პრობლემაზე, მაგრამ გადაწყვეტის გზა უკვე. აი, მეგონი ზოგადად პრობლემა ბევრად უფრო ისეთია მასშტაბურია, ამ საცობების პრობლემას და ჩვენს გამონაბოლქვის პრობლემას და ბევრი სხვა ტიპის პრობლემები, რომელიც უბანო ტრანსპორტში კავშირდება. და საკმაოდ რთული დასარეგულირებელია, მართლა ძალიან რთული მოსაგვარებელია, მათ შორისაც იმ ეკონომიკური განვითარების დონის პირობებში, რაც ჩვენ გვაქვს. და ამ შემთხვევაში ხშირად არის ხოლმე წასვლა იქიდან, რომ იქნებ რაღაცები აგზავნოთ, ესე აგზავნოთ, ისე აგზავნოთ და ხშირად არის განცდა, რომ აი ამას შეიძლება უშეროს, მაგრამ მე მგონი რაც ესე ფრაგმენტულად ერთი რაღაცის აგზავნით, ამას მგონი რომ არ ეშველება. მარტო სამართლო ტაქსებსაც არ აქვთ, მათ შორის ეს პრობლემები, ჩეულებრივი ძღოლებიც, კერძო მანქანებითაც, ჩეულებრივი კერძო ტაქსებიც მათ შორის, მსუბუქი ავტომობილებიც არანაკლებ რაღაცებს ჩადიან, რაც საავარო სიტუაციებსაც ქმნიდა, საცობებსაც ქმნიდა და შემდეგ. სიმათეგეთ როგორიც რაღაც რეცეპტი მე მათ მომფიქებული როგორ შეგვიძლია თქვენთან ამ სიტუაციის გამოძებაში და არ მაქვს სამწუხაროდ ბევრი სხვადასხვანაირი ვერსიები მაქვს რომელსაც მე თვითონაც განვიხილავ მაგრამ ესე ფრაგმენტულად ამას არ ეშველება ზუსტად ვიცი. კიდე ბატონო დავამატებ ერთ სვანი. მე კი გარკვეულწილად გადავაკეთე ეს ინიციატივა იმ მხრივ, რომ ავტობუსების გაჩერებას მეუბნები ისევ იქიდან გამომდინარე, რომ ხარჯი ყოფილიყო ნაკლები, მაგრამ თვითონ ნიკას ეს მინდოდა, რომ ყოფილიყო სპეციალურად დანიშნული ადგილები ამ მარშრუტებისთვის, იგივე რომ თქვით, რომ ერთ ადგილს შეიძლება მიაწვდნენ, ერთ ადგილს, ანუ შეიძლება გაკეთდეს ამ გაჩერებებს შორის გაჩერება ამ მარშრუტისთვის სპეციალურად, არ რო არ იყოს ინტერპრეტაცია ჩემი და ჩემი. ანუ ინფრასტრუქტურული ხარჯი იქნება და თან ადგილების პრობლემაც იქნება. თუნდაც ცენტრში სადაც პრობლემა არის, იქ მართლობა თუ უნდა, ეგ არის, ხო? ეხლა რატო უნდა გაიგოს ამ როლაურის მართლობა მიგივე ხარჯი კანონში რომ ჩავწეროთ და ხო, არა და შეიძლება თბილისში გააკეთოთ იმ მართლობა, თუ კი გადაწყვეტს რომ ეს არის მომავალში განვითარების გზა. ამიტომ მე მგონი ჯობია ელენე პასუხი მიწეროთ ნიკას, მოკლედ ჩვენი კომისიის გადაწყვეტებში საერთოდ აცნობოთ და უთხრათ რომ კომისია მიმჯერა და მიიჩნია რომ პრობლემის გადაწყვეტის გზა არის არა საკანონმდებლო რეგულირების ცვლილებები, ან ცვლილება საკანონმდებლო დონეზე, არამედ პრობლემა გადაწყვეტადი არის თავად თვითმმართველობის მიერ ამსაგებს დარეგულირების პოლიციასთან თანამშრომლობით. ეს არის ჩვენი პოზიცია. მე ყველა ვეთახმები თქვენს პოზიციას. დიდი მადლობა ელენა. თამარ აბულაძე, რომელიც შემოგვიერთება, ის წარმოადგენს ენდი გუნთაიშვილის საკანონმდებლო წინადადებას, რომელიც უკავშირდება საქართველოს კანონში საქართველოს მოქალაქეთა პოლიტიკური რეპრესიების სხვა აღიარებისა და რეპრესიებთა სოციალური დაცვის შესახებ გარკვეული ცვლილებების მომზადებას, ამას სახელს მიზნად. თამარ, თხოვ. როგორც უკვე აღინიშნა, შეეხება ინიციატივა პოლიტიკური რეპრესიების სხვა აღიარებული მოქალაქეებისთვის კომპენსაციის გაცემის საკითხს. კერძოდ, საკანონმდებლო წინადადება მიემართება 2011 წლის 19 აპრილს საქართველოს მოქალაქეთა პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლად აღიარებისა და რეპრესირებულთა სოციალური დაცვის შესახებ საქართველოს კანონში შესული ცვლილებების პრობლემურ დანაწესს. აღნიშნული დანაწესის მიხედვით, თუ პირს 2012 წლის 19 აპრილამდე არ მიუმართავს სასამართლოსთვის პოლიტიკური მსხვერპლად პოლიტიკური რეპრესიის სხვებად აღიარების მოთხოვნით, ის ვერ მიიღებს სრულად კომპენსაციას, როგორც საბჭოთა რეჟიმის დროს პოლიტიკური რეპრესიების სხვერპლი. სანამ უშუალოდ ამ საკითხის ღრმა ანალიზზე გადავალთ, მინდა მოკლედ მიმოვიხილო აღნიშნული კანონის ძირითადი მიზნები და არსებული მოწესრიგება. მეცხრე მუხლში განსაზღვრულია, რომ პირს, რომელმაც განიცადა რეპრესია და აღიარებულია პოლიტიკური რეპრესიების სხვერპლად, მიეცემა კომპენსაცია, რაც შეეხება უშუალოდ ამ კომპენსაციის გაცემის წესს. პროცედურა არის შემდეგნაირი. უშუალოდ რეპრესირებულმა პირმა, მისმა პირველ რიგის მემკვიდრემ ან წარმომადგენელმა უნდა წარადგინოს სარჩელი თბილისის ან ქუთაისის საქალაქო სასამართლოში ამისათვის. თავისუფლი სარჩელის წარსადგენად საჭიროა, რომ სასამართლოს მიეწოდოს ასევე სასამართლოს მიერ გამოცემული დოკუმენტი პოლიტიკური რეპრესიის სხვა აღიარების შესახებ და სადავო კანონის თანახმად ეს დოკუმენტი მხოლოდ იმ შემთხვევაში გაიცემა, თუ კი პირი 2012 წლამდე, 14 წლის 19 აპრილამდე მიმართავდა სასამართლოს. შესაბამისად
ინიციატორის ავტორი ფიქრობს, რომ შეუსაბამობა გვაქვს ანონის მიზნებთან. ასევე ეს იწვევს უსამართლობის შეგრძნებას, არათანასწორ მიდგომას პირთა მიმართ, იმიტომ რომ შეიძლება რეალურად ისეთმა პირმა ვერ მიიღოს კომპენსაცია, რომელსაც რომელიც მართლაც პოლიტიკური რეპრესიის ფარგლია, მაგრამ რაღაც მიზეზთა გამო ან კანონის არცოდნის ან შესაძლოა ქვეყანაში არ ყოფნის გამო ვერ მიმართლა. ძალიან მარტივად, ანუ ეს ადამიანები არიან ძალიან ასაკოვანი, 80 წელს მიწეული, 90-ს გადაცილებული ხშირად. ზოგიერთი, რომელიც ცხოვრობს, თქვა, სოფლად, მისთვის ინფორმაციაც კი, თუნდაც ამ კანონის არსებობის შესახებ ძალიან რთულად მისაწვდომია და შეიძლება უბრალოდ ეს ერთწლიანი ვადა ისე გაეშვათ, რომ მათთვის ეს ინფორმაციაც არ ყოფილიყო და საკმაოდ რთულია მათთვის, ანუ მე პროცედურები ვიცი, იმიტომ რომ ჩემი ოჯახის წევრი, მამა ჩემი არის პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლად აღიარებული, და ამისთვის რომ მიეღწია, მას ჭირდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივისთვის მიმართვა, იქიდან შესაბამისი დოკუმენტების გამოთხოვა, რომ ის მართლაც იყო იმ სტალინურ რეჟიმის დროს რაღაც 13 წლის ასაკში გადასახლებული და შესაბამისად მე წარდგენა ამის ყველაფრის სასამართლოში. საკმაოდ ისეთი ტევადი პროცედურა, განსაკუთრებით ასაკოვანი ადამიანისთვის, რომელიც არის ვთქვათ 80 წლის, 80-დან მიღწეული, ხო? შესაბამისად ეს ქმნის ხო დამატებით პრობლემას. არქივში კი არა დოკუმენტები განსაკუთრებით. კი, მე დამატებითი პრობლემა. ჩემი დიდი ბაბუა, რომელიც დახვრეტეს, საფოლიც არ აქვს, გარკვეული დოკუმენტები ვერ მოდი დიდი ხანი არქივში, მე სხვაგან აღმოჩნდა სხვა ქალაქის არქივში. კითხო მაგ თავი ზოზე, როცა ჩაიკეტა ეს 2011 წლის 19 აპრილის ეს ერთწლიანი ის რო დაედო, ამის რაციონალი რა იყო ამის უკან? რატო აიღეს, რომ აი ერთი წლის ვადაში ვისაც გაინტერესებს ეს თემა მოდით მოგმართეთ სახელმწიფოს და ამის მერე აღარ, ანუ ამის ეგ ალბათ მე უნდა ხომ რა რატო? ანუ ეგ ხო არ არის ხა ისეთი რაღაცა, რომ მე შეიძლება ზღვა ხალხი მოგაწყდეს ხოლმე, მე რომ დაგჩება რაღაც ერთეული და ათეულები რაღაც ადამიანზე, ამ ჩაკეტვის აზრი რა არის? ანუ ეხო ვერ გამოიწოდა ისეთ რაღაცას, რომ ერთ წელს განმავლობაში სიტყვაზე მოსულიყო 10000 კაცი და გარეთ დარჩენილიყო 30000 კაცი, რომელიც მე შეიძლება მოვიდეს და ბიუჯეტს დააწეს ხალხი. ანუ გაჩართვალეს, რომ ვინც არის დაგანგარიში 2011 წლის სამდემა მიმართა, სავარაუდო ბიუჯეტში აი ახლა 12-ის მომდენო წელს და გაიცემოდა ერთჯერადად და მორჩებოდა. ეგ იყო იდეა, ჩემი აზრით. აა ერთჯერადი დახმარება ერთჯერადი პოზიციაზე გაიცემოდა. ერთჯერადი. არა. ანუ ეხლა უვადო გინდათ რომ გახდეს, ხო? თქვენ და ქალბატონო. ხო, ანუ ეხლა რაც მედასაც ვთქვი, მოთხოვნა არის ის, რომ ეს გაიხსნას, ეს ანუ ლიმიტი აღარ იყოს და ნებისმიერ თუ ვინმე დარჩა კიდე ვისაც შეუძლია რომ მიმართოს სახელმწიფოს და ის აღიარონ რეპრესიის ხერხლად, რომ მანაც მიიღოს კომპენსაცია. და ეგეთი იქნება ალბათ რა ვიცი, 10 რამდენიმე ათეული ადამიანი შეიძლება რამდენიმე ასეული. ხოშულებიც არიან ძალიან კაცო. რა ვიცი, მე მასაკუთრებით ხარს უჭერდა. ანუ აქ მარტო რეპრესიის მსხვერპლზე არის პირველი რიცხვი. ჟურნალისტური საქმეც რაც იყო, რაც აკონცემას თქვა, რომ თუმცა სახელმწიფოა მეორე მხარეს რომაც ზიანი მიაყენა იქ ხანდაზმულობით, ესე ვიწრო მოკლე ხანდაზმულობით შემოსაზღვრა არ არის სწორი მომხმა ზოგადად, მე ვიზიარებ ამ ხერხს. კი, რა პრინციპი ხო ესეთია, თუ სიტყვაზე თუ მშობელი რომელიც იყო რეპრესირებული, იმან თუ მიიღო კომპენსაცია, შულზე ხო აღარ არის? ხო, ანუ ამ შემთხვევაში მაგას არ შეიძლება რომ ერთი და იმავე кейსზე ორჯერ ადამიანს. ხო, მაგას გულისხმობ, ანუ შესაბამისად მაინც ვერ იქნება ისე რომ ეს რო გახსნა, ხა უცებ სხვა ხალხი მოაწყდეს, რომ აი ჩვენ მაშინ ვერა, ხო? ხო, რა ვიცი, მე ამას ხარს დავიწყე. ხო, მე მგონი რომ გაიხსნას და ხა თუ რამე ადამიანს ეხება ანუ რა ერთეულებს ალბათ მარტო. ალბათ ერთეულებს. არა, ის მაშინ ვერ გაიგო და ვერ მოასწრო. აღერ სტატუსმა ეს გასმით რომ სასამართლო თუ არ დაადგინა, არ ვიცი თუ არის თუ არა რეპრესირებული. ან შეუძლებელია არქივში შესაძლებელია რაღაც დოკუმენტი ინახებოდეს, მაგრამ სასამართლომ უნდა დაადგინოს ეს დოკუმენტი ადასტურებს რეპრესიას. რაჩება არსებობდეს იყო შეიძლება მიმართვენება სასამართლოზე ამ თემით. შეიძლება ესეც უნდა დაგაგვიარებს. სასამართლოს მიმართულებით არ გაიზარდა და რაღაცა გონივრულ ადაში შემოეზღუდა. არა, უდავოდ არ მოებიც წდება ეს საკითხი და რავის არის პრობლემა, არა, სპეციალიზებული სასამართლოები იყვნენ ამ დაგამზადებული ქონა ამ თემაზე. რაღაც წელიწადში რამდენი ქეისი უნდა შევიდეს. ხო და თუ კი ეს ქონდა მიზანი, ეს ამოწურული უნდა იყოს დიდი ნაწილი, დიდი ნაწილი მოიშორებ და უკვე. იცი რა, მე მგონი დაუჭირო ხარ და თვითონ პარლამენტში თუ რაღაცა არის საჭირო, ამიტომ იმად იმშეულ და რა უკვე. შენ ხარ სულ. აი მოგეთმაშინ და ამბობთ ეს შემთხვევა მის საკანონმდებლო ან კანონ პროექტის სახით უნდა მიზე თავის დასავლებიანა სტატისტიკას თუ რამის მოიძიე რაც არსებობს უკვე და რაც შესაძლებელია ეს რამდენს იყოს ხალხი ძალიან კარგი და ჯანაშვილებს საერთოდ ჩახედე გამოგაქვია იმართება იმაზე ციფრი სამაგო ჯამში ეს ფული რომელსაც სახელმწიფო გაიღებს როგორ წარუდგინოთ
თამასუკად მოსკოვში რომ ბოლობოლო იმათმა გადაიხა. იმათმა პასუხისგებლობა ისინი არიან საბჭოთა კავშირის მონაწილე. გავაგრძელოთ ჩვენი შეხვედრა. ბოლო მომხსენებელი ვყავს ჩვენი სტუდენტის ასე ზანგურაშვილი, რომელიც წარმოგვიდგენს გიორგი კულაშვილის ინიციატივას, რომელიც უკავშირდება ასევე პარტიის მოწვევების მიღების საგანს ფოვძაზა. მოკლედ რომ გაგვაცნოთ ინიციატივის მოგესალმებით. არსი. ამ შემთხვევაში პრობლემა არის, რომ ევროკავშირის სტანდარტთა მისადაგების მცდელობა გვაქვს კანონმდებლობაში გაკეთებული. ანუ მესამე სლაიდს ვნახავთ, იქ არის ევროკავშირის სტანდარტი, როგორ არის A1, A2 და A კატეგორიის მართვის მოწმობები შეეხება მოტოციკლებთან მოტოციკლებს. ერთ შემთხვევაში არის 16 წელზე, მეორე შემთხვევაში 18 და მესამე შემთხვევაში არის 20 წელზე. იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც სპეციფიური საფრთხის შემცველი არის მოტოციკლით გადაადგილება, ამ შემთხვევაში რაღაც სპეციალურ სტანდარტებს ყოველშ. აი მეორე სლაიდზე ეს ქართული ის არის, ხო, პრაქტიკა. ეს ქართული რეებს ეხება 16, 17, 18. ანუ ამ შემთხვევაში B1 ქვე კატეგორიის სატრანსპორტო საშუალება არის. ლიუბიტელი ოღონ ლიუბიტელს რო ეძახით. ეგ ოღონდ როცა არ შეგიძლია გადაიყვანო ისინი რა. ანუ მანქანასათან. მანქანა ოღონდ არ შეგიძლია გადაიყვანო გზავთა გადაყვანის თავისებული მანქანათი, მიკროავტობუსი, რომელიც შეიძლება. ანუ ყველაფერი ავტომობილებს. კი, ანუ ბიკი. კი, ანუ ოღონდ ამ შემთხვევაში 16 და 17 წელი სადაც წერია, ამ შემთხვევაში გავლილი უნდა ქონდეს სპეციალური სკოლა, როგორც არის სკოლებში მე-11 კლასი არის, სპეციალურად ამზადებენ მოსწავლეებს ამისთვის, ან ავტოსკოლის შესაბამის დამადასტურებელი სერტიფიკატი, რომ გავლილი გაქვს შესაბამისი კურსები, რომ არ 18 წლამდე დაგიშონ გამოცდაზე ამასაც თქვა მოყოლა. და A1 რა არის ესეთი? A1, ესე მოტოციკლები. ანუ A1-იც მოტოციკლები. ანუ A1 რაც გვაქვს ჩვენ, ეგ არის მოტოციკლები და A1-თან მიმართებით არის ზუსტად ის, რაც საქართველოსი A1 სადაც წერია მე-6 სლაიდზე, ეს კატეგორია არის და ანუ ჩვენ პრობლემა ისე გვაქვს, რომ სხვა ქვეყნებში, ძირითადად ევროპის ქვეყნებში არის A1, A2 და A კატეგორიის მართვის მოწმობები, ძირითადად ევროკავშირის სტანდარტი არის. ამ შემთხვევაში გვაქვს შემდეგი დაყოფა. როცა პირველ კატეგორიის, ანუ A1-ის აღება შეუძლია პირს, თუ ის არის 16 წლის და ეს არის 15 კილოვატი, ეს არ უნდა აღემატებოდეს. არა, ევროკავშირიდან ვამბობთ, 15 კილოვატს არ უნდა აღემატებოდეს მისი ძრავა. A2-თან მიმართებით გვაქვს შემდეგი, რომ 125 კუბური სანტიმეტრი უნდა იყოს და 15 კილოვატს არ უნდა აღემატებოდეს. ჩვენთან არის 11 კილოვატი. ანუ 11 კილოვატი არის ხელოვნურად დაწეული, იმიტომ რომ აი მოპედის გარდან, რასაც მოპედს ეძახით, რომელიც ძალიან მცირე ძრავა, ფიზიკურად შეუძლებელია 11 კილოვატამდე სხვა ტიპის მოტოციკლის წარმოება, ანუ ფიზიკურად აღარ გვექნება სხვა მოტოციკლი. ამ შემთხვევაში ვეუბნოთ იმას, რომ გვაქვს ორი კატეგორია საქართველოში, A1 და A. A1 კატეგორია არის ეს და A კატეგორია არის ის, რაც ცდება ამ კატეგორიაში. ანუ კითხვა მაქვს, ანუ მე ხარ როგორც გავიგე ამ ყველაფრიდან, A1 კატეგორია არის, თუ არის 125-ზე ნაკლები, 11 კილოვატზე ნაკლები და ამ შემთხვევაში 17 წელი გვაქვს ეხლა საქართველოში და დანარჩენი ყველა გადის A კატეგორიაში და A კატეგორიის შემთხვევაში თუ არის რაღაც ორწლიანი გამოცდილება, რომ A1 კატეგორიაში საქართველოს მაშინ შეიძლება 21 წლიდან აიღო, თუ ეგეც არ გაქვს, მაშინ 24 წლიდან უნდა აიღო. ანუ ამ შემთხვევაში რაც პირველ ეგავიგე და როგორ გვინდა რომ შევცვალოთ? ანუ გვინდა რომ შევცვალოთ, გქონდეს სამი კატეგორია, როგორც ახალი წარმოდგენილი, A1, A2 და A. ეს იქ როგორ არის დაყოფილი, ანუ მოცულობები და რაღაცეები? ანუ ეგ არის ზავის მოცულობები და ყოფილი სპეციალურად A კატეგორია არ ჩავაგდე, იმიტომ რომ ანუ აღწერილი იყო, ანუ ამ ყველაფერს უნდა აღემატებოდეს, ანუ რაც სლაიდზია A2-ს უნდა აღემატებოდეს და ამ შემთხვევაში ეძახიან როგორც ჰიბრიდ მოტოციკლს და ანუ ძიმე მოტოციკლი, რომელიც სპეციალური საფრთხის შემცველი ამ შემთხვევაში თან მისაბმელიანი მოტოციკლეტიც იგულისხმება A კატეგორიაში, რომელსაც სპეციფიური ცოდნა ჭირდება, როგორც მაგალითად მისაბმელიანი ავტომანქანა ჭირდება, რაღაც გამოცდილება სპეციფიური ასაკი, ამ შემთხვევაში ეს გასაგებია, მაგრამ ის რომ მაგალითად სტანდარტული მოტოციკლის მართვის უფლება არ აქვს პირს, რომელიც ნაკლებად საფრთხის შემცველია და უფრო ნაკლები გამოცდილება ჭირდება, ამ შემთხვევაში თქვენ რომ 18 წლის ასაკიდან შესაძლებლობა უნდა ქონდეს პირს, რომ აიღოს მართვის მოწმობა ამ ევროპაში. როგორც ევროპაში. კი ბატონო. მოგიყურია. მე ვფიქრობ, რომ ანუ გამოსავალი პოლისაც წერი. გამოსავალი ნაწერია, ხო, რომ ანუ შეიძლება ახალი კატეგორიები კატეგორია, ხო, A1, A2 და A კატეგორია. და მოვიდეს ჰარმონიზაციაში ევროკავშირის. ხო. რაც მე იდეალურად ამდე გვაპირიქით ხარ წერ, იმიტომ რომ გუცბრად ვთქვი, რომ არანაკლების განსაკუთრებული ზავთა გადაყვანისთვის განსაკუთრებული უფრო მეტი საფრთხე ავტომობილი ვიდრე მოტოციკლი. ისაა ჩვენთან არის მიჩნეული, რომ მოტოციკლით თუ კი ადამიანი მოძრაობს,
ეს ავტომატურად როგორ არის უბრალოდ გუახატეოთ რაც ეს გავცელებული ცნება რო არის ხო პრობლემა არ არის ეგრე თუ კი სწორი ეკიპირება აქვს ძღოლს და ამ სამძღოლსთან მსავსაც და ამავდროულად ესე ვთქვათ ვიცავს წესებს სამხედრო ეკიპირების საკითხი მართლა პირდაპირად მე ვამას ანუ ეს როგორ არის და ანუ რა თქმა უნდა დღესაც არის მოტოციკლის მართვა შესაბამისი ეკიპირების კარეშე სამართალ დარღვევად არის მიჩნეული უბრალოდ მარტო ქუდია საუბარი ჩვენთან კანონმდებლობაში. აი, მაშინ ეგ არის მისახები, მარტო ქუდი არ ყოფილა. ანუ ეს კანონმდებლობაში უნდა იყოს შესაბამისად გაწერილი, რომ შესაბამისი ხერხემლის დამცავი ან ასე შემდეგ, ან გზავრის გადაყვანა შესაბამისი ეკიპირების გარეშე ცალკე მუხლების დამცავი. და არც აღსრულებით რავით რამდათქობა მე არავინ ამინახოს დიდად ეს დავამატოთ. დავამატეთ ის ამ მიმართულებით რამე ვალდებულები გვაქვს მაგალითად ევროკავშირთან. ანუ ვალდებულები ჰარმონიზაცია მოახდინოთ ჩვენ კანონმდებლობაში. ანუ ჩავხედე ასტრიებს ხელში ყულებასაც. და მაგ შემთხვევაში ანუ ვალდებულების თალსახად ვერ წავალს და უბრალოდ ანუ იქ სადაც წერია დებულებებში ანუ შესაბამისობაში უნდა მოვიდეს შიდა სამართალია ევროკავშირის სამართალთან ანუ მაგ კუთხე. ეგ დონემდე არ დაარჩათ. ეგ ის დონემდე არ. საგზაო საფრთხებაზე ანუ ამ კონკრეტულ მოწესრიგებებით არფერი არ მოტოციკლებთან მიერ მე როგორც მახსოვს რა სატრანსპორტო პოლიტიკის ჰარმონიზაცია ზოგადად იგულისხმება. ანუ ხომ ან მაგ კუთხით თუ წავიდეთ რა კონკრეტულად მოტოციკლებზე საუბარი რომ აი კატეგორიებად იყოს შესაბამისად დაყოფილი. ალბათ ალბათ. კეთილი მოდი ეს რაც პატრონა დავითმოს თქვა ამ საკითხს ჩახედეთ სადაც რადგანაც დადებით რეკომენდაციას გაძლევთ და ვაძლევთ ამ ინიციატივას და თუ კი იქნება რომ ეს ვალდებულებას გაჩნდება ვთვლი რომ აბსოლუტურად სწორია განსაკუთრებით გზავთა დაცვის კუთხით იმიტომ რომ ეხლა მე ზოგადად ქოედის გაკეთების საკითხი მიუხედავად ისა, რომ 2005 წლიდან ვიყენებ სისტემატურად, ვიგურებ, რომ არჩევანი უნდა იყოს, თუ კი მე მეხება მარტო, მაგრამ უცხო სხვებს ეხება, უკვე შეიძლება აქ სახელმწიფო ერეოდეს. ამიტომ აი პიკირებას ეკიპირებასთან დაკავშირებითაც ვთქვი, რომ შეიძლება ეს ვალდებულება არსებობდეს და ერთით კარგი იქნება, ჩავხედოთ როგორია გამოცდილება ევროპული, ზოგადად ევროპული სტანდარტი. თაზა მოკლედ ჩვენთან დადებით რეკომენდაცია გაქვს და ველოდებით კანონებს, რომელსაც მედია მე ბაცენ დავითვა დინოზავრებს და ყავის ეკიპირებას. შეიძლება შეგვიწერეთ დაგვრჩეთ ჩვენ დიდი მადლობა მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ კომისიის წევრებს ქეთი ბატონ დავით ბატონ ზურაბ დავალობა თქვენ და იმედია ეს კანონპროექტები რომლებიც განვიხილეთ რაღაც ის სინათლე სიხილას უნდა გაგებით რომ პარლამენტში პერსპექტივა ექნება რომ კანონად იქცეს და ფიჭი არ იქნება ჩვენი შრომა დიდი მადლობა კიდევ უფრო აზრიანია ვიდრე მინახია პარლამენტში შემოსული კანონების 90% ეს განხილული ინიციატივები ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანის უფლებებისთვის, მათ შორის კომისიამ ამ ინიციატივებიდან ორი დააკმაყოფილა და მიიჩნია, რომ საქართველოს კანონმდებლობა საჭიროებს ცვლილებებს ამ საკითხებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი შეეხება საბჭოთა პერიოდის დროს კომუნისტურ რეჟიმის მიერ რეპრესირებულ პირებს და მათ სასამართლო ზემართვისადმი დაწესებულ ხანდაზმულობის ვადებს, რომლებიც ზღუდავდა მათ 2011 წლამდე ერთი წლის ვადაში უფრო სწორად წარედგინათ სარჩელების სასამართლოში. ფიქრობთ, რომ ამ ხანდაზმულობის ვადის მოხსნა სწორი ნაბიჯი იქნება, რადგანაც ადამიანები, რომლებიც დაზარალდნენ და ჯერ კიდევ ცოცხლები არიან და არიან ჩვენთან მოქალაქეები, მათი რაოდენობა არც თუ ისე დიდია და სახელმწიფომ ხანდაზმულობებით არ უნდა შეზღუდოს ამ შემთხვევაში საკუთარი მოქალაქეები მიიღონ კომპენსაცია იმ ზიანისათვის, რომელიც მათ სწორედ სახელმწიფომ საბჭოთა პერიოდის განმავლობაში მიაყენა. ისევე როგორც საკითხი შეეხებოდა ავტოტრანსპორტის გადაადგილების საკითხებს, მათ შორის მართვისმოწყობის გაცემის საკითხებს და მის სინქრონიზებას ევროპულ გამოცდილებასთან, ზოგადად ევროპულ სტანდარტებთან. ამ კუთხითაც გაიცა რეკომენდაცია, რომ მზადდეს წინადადებები. იყო ასევე ორი საინტერესო ინიციატივა, რომელიც კომისიამ არ გაიზიარა, ალბათ უფრო იმიტომ, რომ ისინი მიზანი კარგი ქონდა ორივე ინიციატივას, მაგრამ არ იყო მიზნის მისაღწევად ეფექტური საშუალებები და მეცა რეკომენდაცია წინადადების ავტორებს, რომ ემუშავათ კვლავ და გაეგრძელებინათ მუშაობა სხვა ფორმით მიზნის მისაღწევად, რომელიც წარმოადგენდა კომისიას. წერე კანონი, ეს არის თავისუფალი უნივერსიტეტის ადამიანის უფლებათა ინსტიტუტის პროექტი, რომელიც აძლევს საშუალებას მოქალაქეებს, რომ თავიანთი მოსაზრებები საქართველოში საკანონმდებლო ცვლილებების შესახებ შესთავაზონ უნივერსიტეტს, ხოლო უნივერსიტეტის სტუდენტებმა შეძლონ და ეს მოსაზრებები გადააქციონ ნამდვილ საკანონმდებლო წინადადებებად, რომლებიც შემდგომში ამოყოფს თავს პარლამენტში და შეიძლება მართლაც მოახდინოს რაიმე ცვლილება ქვეყანაში სხვადასხვა სამართლებრივი საკითხის მოწესრიგებაზე. მე პირველად მივიღე მონაწილეობა ამ პროექტის კომისიის მუშაობაში და ძალიან საინტერესო 4 საკანონმდებლო ინიციატივა განვიხილეთ დღეს.
საინტერესო ინიციატივები იყო, რამდენიმე ინიციატივა ჩემი აზრით დამუშავებას საჭიროებდა, თუმცა ორ ინიციატივას დაუჭერთ ხარი, ერთი ეხებოდა მარტის მოწვევების გაცემას, მოტოციკლეტების ტარებასთან დაკავშირებით და ამხრივ საქართველოს კანონმდებლობის ჰარმონიზებას ევროპო პრაქტიკასთან, რაც კარგი ინიციატივა და მეგონი მაგხრივ ნაბიჯების გადადგმა სწორი იქნება. მეორე ინიციატივა შეეხებოდა რეპრესირებული ადამიანებისთვის, მათთვის ვიჯევე მოახერხა, რომ სახელმწიფოს ეღიარებინა, რომ ისინი არიან რეპრესირებული, მათი აღიარება რომ მოხდეს, იმიტომ რომ საკანონმდებლო ხაროზე არის ჩემი აზრით, რომელიც ამას ხელს უშლის. ამხრივ კიდე იყო რამდენიმე ინიციატივა, რომელიც თქვა იდეები საინტერესო იყო, თუმცა გადაჭრის გზები, რომელიც იყო შემოთავაზებული ჩემი აზრით და მათ შორის გაიზიარეს ჩემმა კოლეგებმაც აზრი, რომ არ იქნებოდა ეფექტური და რეალურად იმ მიზანს ვერ მიაღწევდა, რა მიზანს დასახული ქონდათ, ამიტომ მათ ვერ დაუჭირდა. საწერ კანონის დღევანდელი კომისიის თხოვნაზე განვიხილეთ რამდენიმე საკანონმდებლო ინიციატივა, აქედან ერთმა მათგანმა გამოიწვია განსაკუთრებით ართო მსჯელობა და აქ თავად ინიციატორებისთვისაც, რომლებიც არიან ქალთა გაძლიერების და მათი სოციალური ჩართულობის აკითხებზე მომუშავე ჯგუფი, რომლებსაც ძალიან ყარად და ასე ვთქვათ ხმად აქვთ ხშირად იდენტიფიცირებული სოციალური პრობლემები, რომელთა წინაშეც ქალები დგანან, თავადაც დარწმუნდნენ, თუ რამდენად რთული შეიძლება იყოს ზოგადი საკანონმდებლო რეგულირება, ზოგადი საკანონმდებლო გადაწყვეტის მოძიება ამ პრობლემისათვის, მაშინაც კი, როდესაც შეიძლება ბევრი კარგი მიზანი და მათ შორის ერთდროულად ბევრი კარგი მიზანი შეიძლება გააჩნდეს ამ საკანონმდებლო ინიციატივას, შეიძლება ხშირად უარგისი იყოს ხოლმე ამ მიზნების მიღწევისათვის. ამ ხრივ მე მგონი მნიშვნელოვანი განხილვა იყო ამ კონკრეტულ კანონპროექტზე. იყო სხვა კანონპროექტები, რომელიც მეტნაკლებად უფრო ნაკლებ დისკუსიას იწვევდა, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო, მაგალითად იგივე პოლიტიკური რეპრესიების სხვერპლად აღიარების შესახებ კანონში ცვლილებები და სხვერპლად აღიარების და თვის სასამართლოსათვის მიმართვის ვადის გაზრდა, რაც მნიშვნელოვანი დაბრკოლებას ქმნიდა ამ კატეგორიის პირებისათვის. ძალიან საინტერესო პროექტია და ამავე დროს არის აქტუალური, იმიტომ რომ ის აკავშირებს სხვადასხვა სეგმენტებს საზოგადოების, პოლიტიკური კლასის, აკადემიური წრეების, რაც მნიშვნელოვანია და რაც რა სფეროშიც მეტი არის გასაკეთებელი საქართველოში, იმისათვის, რომ ვთქვათ, დემოკრატია პრაქტიკაში მკვიდრდებოდეს.